ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ასპინძელმა მეფუტკრემ ევროპულ ბაზარზე 2 კილოგრამი თაფლი 50 ევროდ გაყიდა. ნავსი გატეხილია, ყველას დილომშვიდობისა, ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ევროპულ ბაზარზე ალპურ თაფლზე მაღალი მოთხოვნა, რომლის დაკმაყოფილებაც ქართულ მეთაფლეებს სხვადასხვა მიზეზების გამო ამ ეტაპზე არ შეუძლიათ. არაჩვეულებრივი ვებგვერდი iugeorgia.info ესაუბრა ახალციხეში მდებარე კოოპერატივ SKA-ს თავმჯდომარეს ჯაბა შეშაბერიძეს, რომელმაც მიმდინარე წლის სექტემბერში ლატვიის დედაქალაქ რიგაში საერთაშორისო გამოფენაში მიიღო რა მონაწილეობა და რამდენიმე 10 კილოგრამი ალპური თაფლიც მიაყიდა. კოოპერატივი SKA, რომლის საფუტკრე ევროსტანდარტების შესაბამისი ხარისხის თავს აწარმოებს სოფელ სამებაში, ეს ახალციხეში არსებული სოფელი სამება ზღვის დონიდან 2200 მეტრზე ეკოლოგიურად სუფთა ზონაში მდებარეობს. კოოპერატივში 10 წლიანი გამოცდილების მქონე 5 პროფესიონალი მეფუტკრეა დასაქმებული. წელიწადში დაახლოებით 7 ტონა თაფლს აწარმოებენ, მათ შორის ალპურ თაფლსაც და ქართულ ბაზარზე ყიდიან. შეშაბერიძე iugeorgia.info-სთან ამბობს, რომ ლატვიაში დაახლოებით 30 კილოგრამი თაფლი გაიყიდა, რომლის გემომაც უცხოელები აღაფრთოვანა. ჯაბა შეშაბერიძე არ გამორიცხავს, რომ მაღაზიათა ქსელში მისი თაფლი უახლოეს მომავალში შეიტანოს, სადაც კილოგრამის ფასი 15 евро იქნება. ლატვიაში გამართულ გამოფენაზე SKA-ს პროდუქციით რამდენიმე კომპანიაც დაინტერესდა, მაგრამ მეწარმე ჯაბა შეშაბერიძე ამბობს, რომ მიღებულ წინადადებაზე უარის თქმა მოუწია, რადგან კოოპერატივს მოთხოვნილი რაოდენობის დაკმაყოფილება არ შეუძლია. გასულ წელს ევროკავშირმა საქართველოს მესამე ქვეყნების სიაში შეიყვანა, საიდანაც ევროკავშირის ტერიტორიაზე თაფლის იმპორტია დაშვებული. მიუხედავად ამისა, ამ დრომდე ვერც ერთმა ქართულმა მეწარმემ ევროპულ ბაზარზე თაფლის გატანა ვერ მოახერხა. იმედია ევროპულ ბაზარზე თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობებს წარმატებით და აქტიური ტემპებით ავითვისებთ. 2018 წლის 1 იანვრიდან საქართველოსა და ჩინეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ამოქმედდება. ჩინეთის კომერციის მინისტრის მოადგილემ დაადასტურა, რომ თავისუფალი ვაჭრობა 1 იანვრიდან ძალაში შევა ჩინეთის ტერიტორიაზე. ჩინური ბაზრის ათვისების პერსპექტივებთან ერთად აბრეშუმის გზის ფორუმზე ბევრი საინტერესო განცხადება იყო და ის, რაც გამოგვჭა საქმის კურსის მაყურებლებს საქმიანი ბიზნეს სიახლეებში, სულ რამდენიმე წუთში ანა ლაპიაშვილი გაგვაცნობს, თუმცა რატომ უნდა დაველოდოთ მისალმებას რამდენიმე წუთი. დილომშვიდობის ანა. დილომშვიდობის გიორგი. საინტერესო სიახლეები გოლდება ნამდვილად წინ, იქამდე კი რამდენიმე რეიტინგის შემოთავაზება მინდოდა და არჩევანს დაგითმო. წყარო მაინც Forbes-ია და შესაბამისად ამ უპირატესობით იცერგებდა. საინტერესო რეიტინგები შემოვინახეთ ამ უქმეებიდან და მოდი ინფრასტრუქტურით დავიწყოთ. ის სფეროა, რომლის პრიორიტეტულობაზეც ბოლო დროს საქართველოში ბევრი მოვისმინეთ და ამ დროს ჩვენი პოზიციები აღმართოვანებელი და საამაყო ნამდვილად არ არის. საქართველოს მსოფლიოში ინფრასტრუქტურის კონკურენტუნარიანობით 69 ადგილზეა. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მონაცემებით მსოფლიოში საუკეთესო ინფრასტრუქტურა ჰონკონგს აქვს და ის რეიტინგში 7-დან 6.7 ქულით პირველ ადგილზეა. საქართველოს სარეიტინგო ქულა 4.2-ია. მოდი რეიტინგს მთლიანად ჩავხედოთ, წარმოდგენა რომ კარგად შეგვექმნას ეს პირველი 10 როგორ გამოიყურება და შესაბამისად საქართველოს პოზიციები რამდენად დამაკმაყოფილებლად არის ამ შემთხვევაში აქ წარმოდგენილი. ჰონკონგს აქვს 6.7 ქულა, სინგაპურს 6
6.5 ქულა, ნიდერლანდების სამეფოს აქვს 6.4 ქულა, იაპონიას 6.3 ქულა, არაბეთის გაერთიანებული საემიროები მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ამ რეიტინგში წარმოდგენილია 6.3 ქულით და სხვათა შორის ამდენივე ქულა აქვს საფრანგეთსაც. შვეიცარიასაც ბოდიში საფრანგეთი 2/10-ით ნაკლები ქულით არის წარმოდგენილი, 6.1 ქულა აქვს რეიტინგში მინიჭებული, ისევე როგორც კორეის რესპუბლიკას. მას ამერიკის შეერთებული შტატები და გერმანია მოყვებიან 6 ქულით. აი რაც შეეხება საქართველოს მეზობელ ქვეყნებს, 35 ადგილს იკავებს რუსეთი, აზერბაიჯანიც ჩვენს წინ არის 51 პოზიციაზე, თურქეთი 53 პოზიციაზე და სომხეთი ამ შემთხვევაში ჩამოგრჩება და მე-80 ადგილზეა განთავსებული. ინფრასტრუქტურის რეიტინგს მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი რამდენიმე კრიტერიუმით ადგენს და რა თქმა უნდა კრიტერიუმები ყველა რეიტინგში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. მათ შორის არის ინფრასტრუქტურის ხარისხი. ამ ქვეკრიტერიუმით მსოფლიოში მოწინავე პოზიციებზე შვეიცარია, სინგაპური და ჰონკონგი არიან. მოდი, ინფრასტრუქტურის ხარისხის რეიტინგზეც ვისაუბროთ, მით უმეტეს რეიტინგები Forbes-ის არც თუ სუსტი მხარეა, ვილად რომ ვთქვათ, და სულ მალე ძალიან კარგი და ხარისხიანი ქართული რეიტინგებიც წამოგვეწევა, განსაკუთრებით დეკემბრის გამოცემიდან. მანამდე კი ინფრასტრუქტურის ხარისხით მსოფლიოში 76 ადგილზეა ჩვენი სამშობლო და მას 7-დან 3.9 ქულა უკავია. რუსეთი 74 ადგილს იკავებს 4 ქულით, სომხეთი 57 ადგილზეა, თურქეთი 28-ზე, ხოლო აზერბაიჯანი 26-ზე ასევე 5 ქულით. გზების ხარისხის ქვეკრიტერიუმში საქართველოს 92 ადგილზეა, სასპორტო ინფრასტრუქტურის ხარისხით 79-ზე, ხოლო საჰაერო ტრანსპორტის ინფრასტრუქტურითაც საქართველოს მსოფლიოში 79 ადგილს იკავებს. ნამდვილად საინტერესო რეიტინგია და კიდევ ერთი რეიტინგი, სხვათა შორის, რომელიც ამ დილისთვის გადავწყვეტე, რომ მაყურებლისთვის შევგეთავაზებინა, ეს იყო ევროპის ცენტრალური ბანკისგან შემოთავაზებული. ამ შემთხვევაში ბანკმა ახალი კვლევა გამოაქვეყნა, სადაც ევროზონის ქვეყნების მოსახლეობის შედარებაა მოყვანილი, თუ ვინ რამდენ ქეშს ატარებს საშუალოდ. ანუ ამ გზებზე რამდენი ქეში დადიან. 2016 წლის მონაცემების მიხედვით საშუალო სტატისტიკურ ევროპელს საფულეში 65 евро უდევს. უშუალოდ ქვეყნების მიხედვით კი ლიდერი გერმანია აღმოჩნდა, სადაც მოსახლეობის საფულეში არსებული ნაღდი ფულის საშუალო რაოდენობა 103 ევროს შეადგენს. ბოლო ადგილზე კი პორტუგალია. ისინი მხოლოდ 29 ევროს ატარებენ ჯიბით. ლიდერი ქვეყნების ათეული კი ასე გამოიყურება. გერმანია, როგორც გითხარით, 103 евро, ლუქსემბურგი 102 евро, ავსტრიაში უფრო ხშირად და სტატისტიკურად საშუალოდ 89 евро უდევს საფულეში, კვიპროსში 81, საბერძნეთში 80, ირლანდიაში, იტალიაში 69, მალტაში 59, ბელგიაში 58 და ლიტვაში 57 евро. ხო, იდეაში საფულეში ფულის არსებობით თუ არჩევის აქტივობა დიდი ხანი არ განისაზღვრება. თავარია ანგარიშზე იყოს საკმარისი თანხა და როგორმე დახარჯვის გზებს მარტივად პოულობენ. აი მაგალითად ამერიკელებმა მადლიერების დღეს და შავ პარასკევს ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობაზეა საუბარი ონლაინ ყიდვებით 7.19 მილიარდი, ანუ 7 მილიარდ 900 მილიონი დოლარი დახარჯეს. როიტერის ინფორმაციით როიტერსი ადასტურებს, რომ ეს თანხა გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით თითქმის 18%-ით არის გაზრდილი. მაშაბლის მკვლევარების გამოთვლით შავ პარასკევს თითო მყიდველი საშუალოდ $122 ხარჯავდა, ხოლო ედობის მონაცემებით ეს ციფრი $135 იყო. როგორც საცალო ვაჭრობის ანალიტიკოსები და კონსულტანტები აღნიშნავენ, ყველაზე მეტად ლეპტოპები, ტელევიზორები, სათამაშო კონსოლები, განსაკუთრებით კი PlayStation 4 გაიყიდა იდეაში მეც მაგ ზაყიდელი, რადგან ყველაზე დიდი ფასდაკლება აღნიშნულ პროდუქციას შეეხო. მათი განმარტებით შავ პარასკევს დახარჯული თანხების ისტორიაში წელს ამერიკელებმა სრულად მოხსნეს რეკორდი. ანალიტიკოსები იმასაც აღნიშნავენ, რომ შენაძენების 40% პირდაპირ მობილური ტელეფონებიდან, ანუ იგივე სმარტფონებიდან იყო განხორციელებული. აი ვერ გამოვტოვებ, რო არ გავიხსენო, პირადად არ მინახავს მხოლოდ რასაც სოციალურ ქსელში გავეცანი.
საქართველოში გნებავს რიტეილზე, მით უმეტეს ახლა სავითუმო ნამდვილად არ მინახავს, მაგრამ რა გასაოცარი ფასები იყო ამ შავ პარასკევს, ანუ როგორი დისკაუნტები და სეილები ვწოდნია. ანუ მე მგონი ამითაც გავაოცეთ ევროპა და ნამდვილად რეკორდსმენები ვართ, ვერავინ მოიფიქრებს ისე ფასდაკნებას, როგორც ამას ქართული მარკეტინგი გონებს. იმედია, რომ ამასაც ვისწავლეთ, რამენაირად კიდევ უფრო საინტერესო იყოს, რომ შავი პარასკევები საქართველოში ასევე რეკორდული ათვისებით იყოს გამორჩეული და არა გამოგონებებით. ისე ამ smartphone-ებზე მართლა ვწყვეტები, რომ განსაკუთრებული ინდექსი უნდა არსებობდეს, რამდენ smartphone შეიძენენ მომხმარებლები და საქართველოს რეალობაში რამდენად ახდენს ეს მაგალითად ლარის კურსზე გავლენას, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით ამერიკელებმა და არა მხოლოდ ამერიკელებმა შავ პარასკევს როგორც ჩანს ისე იაქტიურეს, რომ ბეზოსის ქონების ზრდაში საკუთარი მცირეოდენ, მაგრამ წვრილი მაინც შეიტანეს და ამ შემთხვევაში უკვე მილიარდერის პირადი რეკორდი მოიხსნა. თუ თქვენ შავ პარასკევს Amazon-ზე იშოპინგეთ, გილოცავთ, თქვენ დაეხმარეთ ბეზოს, რომ მისი ქონება 100 მილიარდამდე გაზრდილიყო, ასე დაწერა CNN Money. საქმე ის არის, რომ ფასდაკნებების დღის, ანუ შავი პარასკევის შემდეგ Amazon-ის აქციების ფასი 2.5%-ით, ანუ 2 მილიარდ 400 მილიონით გაიზარდა და ჯამში ბეზოსის ქონებამ 100 მილიარდ 300 მილიონი დოლარი შეადგინა. 2016 წელთან შედარებით Amazon-ის აქციების ფასი 18.4%-ით არის გაზრდილი. ბეზოსი არ უჩივის ყოველ შემთხვევაში 2017 წლის მიწურულს საკუთარი კომპანიის წარმატებას. ხო, აი აგერ უკვე შენი ხარდაჭერაც დაემატა. 100 მილიარდიანი ნიშნული ბოლოს 1999 წელს დააფიქსირა Microsoft-ის დამფუძნებელმა. აღსანიშნავია, რომ ჯეფ ბეზოსის ქონება წელს არც მეტი არც ნაკლები 32 მილიარდ 600 მილიონით არის გაზრდილი და ის პლანეტის ყველაზე მდიდარ ადამიანად ითვლება. ონლაინ შოპინგის მოყვარულებმა კი შავ პარასკევს ფული არ დაიშურეს და როგორც ჩანს დარდათ არც ქვეყნის ვალები ჩაჰყოლიათ, არადა მსოფლიოში ყველაზე მეტი საგარეო ვალი ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს. გასულ წელს მსოფლიოს ნომერ პირველი ეკონომიკის საგარეო ვალი 17 ტრილიონ 900 მილიარდ დოლარს შეადგენდა. CIA საუბარია ცენტრალური სადაზვერვო სამსახურის მონაცემებით 13 ტრილიონს შეადგენს ევროკავშირის საგარეო ვალი. მსოფლიოს ყველა მსხვილი ვალის მქონე ქვეყნებს შორისაა გაერთიანებული სამეფოც, რომელიც საგარეო ვალი 2016 წლის 31 მარტის მდგომარეობით 8 ტრილიონ 100 მილიარდ დოლარს შეადგენს. ამ რიცხვებთან არაფერი მოსატანია, მაგრამ ყველაფერი მაინც შეფერდებით და ჩვენი გაგჭირვებია. საქართველოს მთლიანმა საგარეო ვალმა სხვათა შორის შეადგინა ჯერ კიდევ გასული წლის გაზაფხულის მდგომარეობით 14 მილიარდ 600 მილიონი დოლარი, ანუ ეს მასში ლარებში იყო 34 მილიარდ 600 მილიონი. მთლიანი საგარეო ვალის მოცულობით კი 100 ადგილზე არის საქართველო. CIA-ის მონაცემებით მსოფლიოში საგარეო ვალის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი სხვათა შორის აქვს თურქმენეთს და მისი ვალი შეადგენს მხოლოდ 425 მილიონ 300.000 დოლარს. 8 მილიარდ 100 მილიონი აქვს ყირგიზეთ საგარეო ვალი და ის მსოფლიოში ვალის მოცულობით იკავებს 119 ადგილს. ხო, აქ 104 ადგილზე ვართ. უკაცრავად 104 ადგილზეა სიაში საქართველოს მეზობელი აზერბაიჯანი, რომლის მთლიანი საგარეო ვალი 13 მილიარდ 800 მილიონ დოლარს შეადგენს. თურქეთის საგარეო ვალი 404 მილიარდ 900 მილიონი დოლარია და ის სიაში 30 ადგილს იკავებს. 29-ზეა რუსეთი 434 მილიარდ 800 მილიონით. მსოფლიოში ყველაზე მსხვილი ვალის მქონე ქვეყნების ათეული კი შემდეგნაირად გამოიყურება. ამერიკის შეერთებული შტატები 17 ტრილიონ 910 მილიარდი, გაერთიანებული სამეფო 8 ტრილიონ 126 მილიარდი დოლარი, საფრანგეთი 5 ტრილიონ 360 მილიარდი, გერმანია 5 ტრილიონ 326 მილიარდი დოლარი, ნიდერლანდების სამეფო 4 ტრილიონ 63 მილიარდი, ლუქსემბურგი 3 ტრილიონ 791 მილიარდი, იაპონია 3 ტრილიონ 240 მილიარდი, ირლანდია 2 ტრილიონ 470 მილიარდი და იტალია და ესპანეთი ერთად კრავენ ამ ათეულს, შესაბამისად 2 ტრილიონ 454 მილიარდი და ესპანეთის საგარეო ვალი
გახლავთ 2 ტრილიონ 94 მილიონი დოლარი. სიტყვა ვალი და თან ამდენი ტრილიონი ერთად ნამდვილად საშინლად ჟღერს, მაგრამ ამ ვალის დასაფარად წინ ბევრი წელი აქვს თან ქვეყნებს და ამერიკას კიდევ არც უნდა გაუჭირდეს. თან ჯერ საზრუნავებად, როგორც აღმოჩნდა, ახალი წელი აქვს დღესასწაულის შესახვედრად კი ნამდვილი საოცრება მოეწყო თეთრ სახლში. პირველმა ლედიმ შობის დღესასწაულისათვის განსაკუთრებით მორთო სასახლე. სხვათა შორის ტრამპები არ შეხვდებიან თეთრ სახლში შობას. ტრადიცია ამის მიუხედავად მაინც არ დაირღვა და საპრეზიდენტო სასახლის დიასახლისმა წინამორბედების ტრადიციის მსგავსად საკუთარ თავზე იყო გაფორმება და არაჩვეულებრივი დიზაინით შემოგთავაზა. თუმცა არ გონია რომ თად მარტოს გადაესყვიტა ეს ყველაფერი. ხო, CBS-ის ცნობით დეკემბერში პრეზიდენტის რეზიდენციაში 100-ზე მეტი მიღება გაიმართება. 25,000 ადამიანი კი საჯარო ტურებში მონაწილეობის მიღება შეძლებს. თეთრსახლამდე ბევრი გვიკლია, მაგრამ მას მიმძლობას არც საქმიან დილაში ურჩევით და მოდი ვნახოთ ვის ველით დღეს ჩვენ სტუდიაში. 29 ნოემბერს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყებენ. არჩილ ჩხოტუა საქართველოს უროლოგთა ასოციაციის თავმჯდომარე, ჰელმუტ კოვარიკი ფარმაციის მაგისტრი, ლევან ახვლედიანი ანაკლის განვითარების კონსორციუმის დირექტორი და ზაზა აბაშიძის და ბექა ბაციკაძის სტუმარი იქნება შიო ხეცურიანი, საქართველოს კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელე პირველზე. არაბთა გაერთიანებული საემიროების სახელმწიფო მინისტრი ტოლერანტობის საკითხებში საქართველოში განხორციელებული ინვესტიციების მოცულობას აორმაგებს, რას გეგმავს სასტუმრო ბილთმორის მეპატრონე. საქართველოში განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაცია იქმნება. კომპანია Energy Solutions-ის ხელმძღვანელის განმარტებები მის საჭიროებასთან და აუცილებლობასთან დაკავშირებით. თბილისში ბიზნეს სახლის სამშენებლო სამუშაოებისთვის 71,600,000-იანი ტენდერი გამოცხადდა, რომლის პირობითაც გამარჯვებულმა კომპანიამ 5 სართულიანი შენობა უნდა ააშენოს. იჩქარეთ, ქალბატონებო და ბატონებო. ტენდერი მოცულობითია. მოკლედ გუშინ ღამით გავრცელდა და იდეაში დადასტურდა კიდეც, რომ რამდენიმე კვირის თავზე თბილისის მერის მოადგილემ გიგა ნიკოლაიშვილმა თანამდებობა დატოვა. ეს დაუდასტურეს ღამით ინტერპრეს ნიუს. თბილისის მერიაში განუცხადეს, რომ შესაბამისი გადაწყვეტილება თავად ნიკოლაიშვილმა მიიღო და თანამდებობა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა. გავრცელებული ინფორმაციით ნიკოლაიშვილსა და თბილისის მერს შორის უთანხმოება არსებობდა, თუმცა ამ საკითხზე მერიაში ღიად არ საუბრობენ. ეთყობა დახურულად საუბრობენ. ნიკოლაიშვილი მუშაობას სავარაუდოდ ჩინაგან საქმეთა სამინისტრო სტრუქტურებში გააგრძელებს და როგორც ინტერპრეს ნიუსი უწყება, იგი იქნება დაცვის პოლიციის ხელმძღვანელი. ანა, დარწმუნებული ვარ, შენ გაცილებით მნიშვნელოვანი და საინტერესო ამბები გაქვს მომზადებული ჩვენი მაყურებლებისთვის. გულისხმობ ეკონომიკას და ბიზნესზე. შევეცდები, რომ საინტერესო ამბები იყოს, თუმცა ნამდვილად არ მაქვს მეტი ინფორმაცია ღამით დატოვებულ თანამდებობებზე ან დანიშნულ სხვა საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით. მოკლედ, ბიზნეს სიახლეების დრო არის საქმიანი დილაში და სულ რამდენიმე წამში ვიქნებით პირდაპირ ეთერში. საქართველოს ისტორიულად მნიშვნელოვან გზაჯვარედინზე მდებარეობს, რომელიც აკავშირებს დასავლეთ და აღმოსავლეთ ეკონომიკებს და კულტურებს, განაცხადა აბრეშუმის გზის ფორუმის გახსნისას პრემიერმა. მან თქვა, რომ მსოფლიო ისევე როგორც ევროპა და აზია მრავალი გამოწვევის წინაშე არიან, თუმცა ასევე მრავლადაა შესაძლებლობები მშვიდობიანი და სტაბილური განვითარებისათვის. დიდი აბრეშუმის გზის აღორძინება, რომელიც ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის პრეზიდენტის მიერ სარტყელი და გზის ინიციატივის სახით იქნა წარმოდგენილი და ეფუძნება 5 ძირითად პრინციპს: მშვიდობა, კეთილდღეობა
მეურნეობა, გახსნილობა, ინოვაცია და ცივილიზაციათა კავშირი საჭიროებს აქტიურ საჯარო თუ კერძო სექტორის დიალოგს და იმედი გვაქვს, რომ ეს კონფერენცია ამის კარგ შესაძლებლობებს მოგცემს, განაცხადა პრემიერმა კონფერენციის გახსნისას. ფინანსთა მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადებით კი ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზა აბრეშუმის გზის შემადგენელი ნაწილი იქნება და მისი და არა მისი კონკურენტი. ყარსი ახალქალაქის რკინიგზა გახლავთ კიდევ ერთი განშტოება აბრეშუმის გზის იდეის. ჩვენ არაერთხელ აგვინიშნავს ის, რომ საქართველოსთვის ჩვენი საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარება გახლავთ აბსოლუტური პრიორიტეტი, მაგრამ რაც შეეხება საქართველოსზე გამავალ მეორე, ასე ვთქვათ, სარკინიგზო მიმართულებას ბაქო-თბილისი-ყარსი, ეს უბრალოდ საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენ მეტი სინერგია შევძინოთ ამ მიმართულებას. საქართველო პირველი ქვეყანა, რომელიც აბრეშუმის გზის ფორუმის ინიციატივას გამოეხმაურა და ის მნიშვნელოვანი პარტნიორია, განაცხადა ჩინეთის ვაჭრობის მინისტრის მოადგილემ თბილისში მიმდინარე აბრეშუმის გზის ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას. ციან ქემინგი ფორუმის მისასალმებელ პანელში მაღალი დონის დიალოგის არტყელი და გზის კავშირის სტაბილურობისათვის იღებდა მონაწილეობას. მინისტრის მოადგილემ საქართველოსა და ჩინეთს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივაზე გააკეთა აქცენტები საუბრისას და აღნიშნა, რომ აბრეშუმის გზის ინიციატივა ახალ ეტაპზე გადასულია, რაც საომავლოდ ახალ პერსპექტივებს ხსნის. ციან ქემინგმა აბრეშუმის გზის მნიშვნელობაზეც ისაუბრა და ეკონომიკური სარტყელის გზის შექმნის ინიციატივაზე გაამახვილა ყურადღება, რომლის მიზანიც არის ქვეყნებს შორის კოორდინაცია, კავშირების გაღრმავება და ფინანსური ინტეგრაცია. საქართველოს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაცია იქმნება. კომპანია Energy Solutions-ის ხელმძღვანელი გიორგი აბრამიშვილი განმარტავს, რომ მოდერნიზაციის დაფუძნების მიზანი დარგში არსებული პრობლემების გადაჭრა. აბრამიშვილი ამბობს, რომ კერძო სექტორისათვის ამ ახალი პლატფორმის დაფუძნების აუცილებლობა განსაკუთრებით მას შემდეგ გამოიკვეთა, რაც მიმდინარე წლის მარტში ერთ დღეში შეიცვალა ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვის პირობები. ასოციაცია ოფიციალურად სავარაუდოდ დეკემბერში დაფუძნდება. ასოციაციას თავისი სტრატეგია და შესაბამისად სამოქმედო გეგმა ექნება. არაბთა გაერთიანებული საემიროების სახელმწიფო მინისტრი ტოლერანტობის საკითხებში შეიხი ნაჰაიან ბინ მუბარაკ ალ ნაჰაიანი საქართველოში განხორციელებული ინვესტიციის მოცულობას აორმაგებს. ამის შესახებ მან პრემიერ-მინისტრთან გიორგი კვირიკაშვილთან შეხვედრისას განაცხადა. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით შეიხმა დადებითად შეაფასა საქართველოს მთავრობის კურსი და რეფორმები, ასევე გაზრდილი ინვესტიციები და მან აღნიშნა, რომ მსხვილ პროექტებში ჩადებს საკუთარ ინვესტიციებს. მხარეებმა საქართველოში არაბთა გაერთიანებული საემიროების საელჩოს გახსნის შესაძლებლობაზეც ისაუბრეს მთავრობის ინფორმაციით და შეიხმა აღნიშნა, რომ თბილისში დიპლომატიური წარმომადგენლობის გახსნაც დიდი მნიშვნელობა ენიჭება და გამოთქვა მზადყოფნა მაქსიმალურად შეუწყოს ხელი ამ იდეის განხორციელებას. კიდევ რა თემებზე გაამახვილა ყურადღება შეიხმა, ამასთან დაკავშირებით ნინო კვიდრაძის საინტერესო ინტერვიუ გელოდებათ საქმის კურსში. ქართულ-ჩინური თანამშრომლობით საქართველოს მშენებლობის ეროვნული ფონდი დაფუძნდა 50 მილიონიანი საწესდებო კაპიტალით დაფუძნებული ფონდი პროექტებს მხოლოდ საქართველოში განახორციელებს. ფონდის ცნობით მხარეებს შორის ხელი მოეწერა ფონდის სადამფუძნებლო წესდებას და გაფორმდა პარტნიორთა შეთანხმება. Shanghai Financial Service და LTD ლუქსემბურგში დაფუძნებულ ჩვილობილ Georgia Investments-ა და საპარტნიორო ფონდის ჩვილობილ კომპანია East West Bridge შორის. საქართველოს მშენებლობის ეროვნული ფონდის დაფუძნების მიზნით. ფონდის მხრიდან დოკუმენტს ხელი ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა, ასევე Georgia Investment-ის მხრიდან კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა მოაწერეს. თბილისში ბიზნეს სახლის სამშენებლო სამუშაოებისათვის კი 71,600,000 ლარიანი ტენდერი გამოცხადდა. სახელმწიფო მომსახურების სააგენტოს მიერ გამოცხადებული ტენდერის პირობით გამარჯვებულმა კომპანიამ უნდა ააშენოს 5-სართულიანი შენობა. სამუშაოების განხორციელების ვადა კი ჯამში 19 თვეა. რაც შეეხება შენობას, ის თანამედროვე, ინოვაციური და ენერგოეფექტური უნდა იყოს. შენობაში კი თავის მხრივ ინტეგრირებული უნდა იყოს მდგრადი განვითარების სისტემები, ასევე მოხდება განახლებადი ენერგიების გამოყენება
წვიმის წყლის შეგროვება და ასე შემდეგ. მწვანე სახურავის 10% მზის ბატარეებს, ხოლო 4% თერმოპანელებს დაეთმობა. პროექტი 5 ძირითადი და 1 შუალედური სართულის არსებობას ითვალისწინებს, ასევე აშენდება 6 ფლიგელი, რომელთა სახურავებსაც სხვადასხვა დახრა ექნება, თუმცა ისინი ინტერიერში ჯამში მაინც ერთიან სივრცეს შექმნიან. მას აქვს შიდა ეზოები, პატიოები, რომელიც გამწვანებულ სარეკრეაციო სივრცეებს წარმოადგენენ და წყლის შეგროვებისთვის გამოიყენება. აღნიშნულია წინასწარ ინფორმაციაში, რომელიც ტენდერს უკავშირდება. თელიანი ველის აქციები კი ამ დროისათვის 17 თეთრი ღირს სწორედ ამ ფასად გაიყიდა საფონდო ბირჟაზე კომპანიის 5000 აქცია. გარიგების ღირებულება 850 ლარი იყო. თელიან ველს სულ 412,261,398 აქცია აქვს გამოშვებული და მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 76,884,000 ლარს აღემატება. მესამე კვარტალში კომპანიამ 21,5 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღო ჯამურად ცხათოში შემოსავლის სახით კი დაახლოებით 41 მილიონის მობილიზება მოხდა წლიური და კვარტალური ზრდა კი ძირითადად ღვინის ბიზნესის, ასევე ლუდის და ლიმონათის საწარმოო ხაზების გაშვებით იყო განპირობებული. საუდის არაბეთში ანტიკორუფციულმა კამპანიამ ქვეყნის ბიუჯეტის შესაძლოა 100 მილიარდი დოლარით გაზარდოს. ბიუჯეტი ამ თანხით შეივსება, რომლის გადახდაც კორუფციულ სკანდალთან დაკავშირებულ მაღალჩინოსნებს და პრინციპს მოუწევთ. New York Times-ის ინფორმაციით ეჭვმიტანილების დაპატიმრებამდე რამდენიმე საათით ადრე მეფე სალმან იბნ აბდულ აზიზის ბრძანებით ანტიკორუფციული კომიტეტი შეიქმნა, რომელსაც ტახტის მემკვიდრე მეფის შვილი პრინცი ჩაუდგა სათავეში. მეფე ტელევიზიის ეთერით მოსახლეობასაც მიმართა და აღნიშნა, რომ კანონი დასჯის ყველას, ვინც ხელი ახლოს საზოგადოების ფულს და არ დაიცვა ის ან მოიპარა და ამავე დროს ბოროტად გამოიყენა თავისი ძალაუფლება და გავლენა. Financial Times-ი კი წერს, რომ ხელისუფლებამ დაკავებულებისაგან დიდ ძალით თანხა მოითხოვა და სანაცვლოდ გათავისუფლება შესთავაზა. დაკავებულების მხოლოდ 1%-მა თავისი უდანაშაულობის დამტკიცება შეძლო და მათი საქმე დაუყოვნებლივ დაიხურა კიდეც. 4% აცხადებს, რომ წაყენებულ ბრალში თავს დამნაშავედ არ ცნობენ და ადვოკატის დახმარებით ისინი სასამართლოში თავის დაცვას აპირებენ. აი 95% კი დაკისრებული კომპენსაციის გადახდის სანაცვლოდ გათავისუფლებას ათანხმდა. ილონ მასკის კომპანიის SpaceX-ის ყოფილმა სტაჟიორმა იელის უნივერსიტეტის ინფორმატიკის სტუდენტმა კი განაცხადა, რომ ბიტკოინი ილონ მასკმა შექმნა. მისი განმარტებით ბიტკოინის შექმნის ფსევდონიმი სატოში ნაკამოტო მასკს ეკუთვნის და ამ განცხადების დასამტკიცებლად რამდენიმე არგუმენტიც მოიყვანა. გუფთა ამბობს, რომ ბიტკოინი ისეთმა ადამიანმა გამოიგონა, რომელმაც პროგრამირების ენა ძალიან კარგად იცის. ერთ-ერთ არგუმენტად კი მასკის ყოფილ თანამშრომელს ისიც მოჰყავს, რომ მასკი კრიპტოვალუტაზე არასდროს საუბრობს. სახელის თქმით, მისი ვარაუდი შესაძლოა სიმართლე იყოს და ბოლოს აღნიშნავს, რომ SpaceX-ის დაფუძნებელის ქონება დღეისათვის 19 მილიარდ 700 მილიონი ამერიკული დოლარია და მას ელექტრონული ფულის ხარჯვის აუცილებლობა სულაც არ აქვს. SpaceX-ი და Tesla-ს დამფუძნებელი ილონ მასკი თავისი ყოფილი სტაჟიორის საპასუხოდ ამბობს, რომ ბიტკოინის შექმნელი თავად არ არის. ამის შესახებ ინფორმაცია მასკიმ სოციალური ქსელით, კერძოდ კი Twitter-ით საკუთარი მიკრობლოგის გამოქვეყნებით დაადასტურა. ბიტკოინთან დაკავშირებით სიახლეებამდე აუცილებლად მივალთ, თან რეკორდული მაჩვენებლები გვაქვს და შოთას პროგნოზებიც მართლდება, თუმცა იქამდე ეროვნულ სავალუტო ბაზარს უნდა მივხვდეთ და რამდენიმე წამში გიორგისგან მოვისმენთ ინფორმაციებს. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად ლარი დოლართან დაეცა, ევროსთან გამყარდა. დოლარის ფასი 2 ლარი და 72 თეთრია, ევრო კი 3 ლარსა და 23 თეთრზე ჩამოვიდა, გაუფასურდა თურქული ლირა და ფასი 79 თეთრია, ფუნტის ღირებულება 3 ლარი და 62 თეთრი გახლავთ. რეალური ეფექტური გაცვლითი კურსი ასახავს ლარის გაცვლითი კურსის ცვლილებას საქართველოს ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ვალუტების მიმართ
სამომხმარებლო ფასების ინდექსებს შორის თანაფარდობის ცვლილების ცხადია გათვალისწინებით. გაანგარიშებაში ჩართულია ის ქვეყნები, რომელთანაც საქართველოს ყველაზე მაღალი სავაჭრო ბრუნვა აქვს. ოქტომბერში ლარის რეალური ეფექტური კურსი განისაზღვრა დოლარის, ევროს, თურქული ლირას და რუსული რუბლის მიმართ. ცალკეულ ქვეყნებთან დაფიქსირებული რეალური გაცვლითი კურსები ერთიანდებიან რეალური ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსში. და რაც უფრო დიდია სავაჭრო ბრუნვა კონკრეტულ ქვეყანასთან, ამ ქვეყნის ვალუტასთან ლარის კურსის ცვლილებას ცხადია მეტი გავლენა აქვს ინდექსის საბოლოო მაჩვენებელზე. ინდექსის ზრდა კი რეალურად ნიშნავს ეროვნული ვალუტის რეალურ გამყარებას და საგარეო ვაჭრობაში საქართველოს კონკურენტუნარიანობის შემცირებას, ანგნებავ დაქვეითებას. ინდექსის შემცირება კი პირიქით, მაგალითად, თუ რუსული რუბლის მიმართ ლარი მყარდება, საქართველოს ექსპორტი რუსეთში ძვირდება, ხოლო რუსეთის იმპორტი საქართველოში იაფთება. თუ ამასთან ახლავს მაგალითად რუსეთის ინფლაციის მატება, პროდუქტების გაძვირება, მაშინ რუსული რუბლის გაუფასურების ქართულ ექსპორტზე უარყოფითი გავლენა შემცირდება. სწორედ ამიტომ ითვალისწინებს რეალური ეფექტური გაცვლითი კურსი ქვეყნებს შორის ფასების ზრდის ტემპებში თანაფარდობას. 2017 წლის ოქტომბერში რეალური ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი გაზრდილია 0.9 პუნქტით და მან 118.9 შეადგინა. ლარი გაუფასურდა დოლართან, ევროსთან და რუბლთან, ხოლო თურქულ ლირასთან მიმართებით გამყარებულია. ასევე საქართველოს ეროვნულმა ბანკმა სტატისტიკური მეორე განახლებული სახელმძღვანელო გამოსცა. ეროვნული ბანკის ცნობით აღნიშნული აუცილებლობა სტატისტიკური ინფორმაციული სისტემების SEPSTAT-ის ფუნქციონირების 2-წლიანი პერიოდის გამოცდილებამ, ასევე ამ სისტემის შემდგომი განვითარებისა და გაფართოების ამოცანებმა განაპირობა. რა ამოცანების წინაშე ვიდგებით დღეს? ამინდის დღევანდელი პროგნოზიდან გამომდინარე, ამას გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციაზე დაყრდნობით ანა ლაპიაშვილი გაგვაცნობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. შემთხვევებში ქოლგა მაინც საჭიროა, მაგრამ ყველა ქალაქის მცხოვრებთათვის არ. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით. დასავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და თან ნისლით, აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში კი იწვიმებს და მაღალმთაში მოთოვს. თან ნისლის იქნება. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი დასავლეთ საქართველოში ზოგან ძლიერადაც. სოხუმში მაინც უნალექო ამინდი არის, უმეტესად მოსალოდნელი და 15 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ბათუმში 18 გრადუსი და შესაძლოა იყოს მცირე წვიმა. აიქოგულეთში უნალექოდ ჩაივლის დღე და 16 გრადუსია მოსალოდნელი. ფოთში 15 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში 13 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და ზუგდიდში 14. ოზურგეთში იქნება დღის განმავლობაში მაქსიმუმ 16 გრადუსი და ამავე დროს მცირე წვიმა ან ავარაუდები. ონში შესაძლოა იყოს წვიმა და 5 გრადუსი იქნება, მხოლოდ დღის განმავლობაში მაქსიმუმ გორში 8 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და აქაც მცირე წვიმას ვარაუდობენ, ისევე როგორც ცხინვალში და 7 გრადუსია მოსალოდნელი. ანალოგიურად მარნეულშიც. რუსთავში კი მცირე წვიმა და ნისლთან ერთად 7 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ, ახალციხეში 5 გრადუსი იქნება და ბორჯომში 7. ბაკურიანში მოთოვს, თან ნისლიც არის ნავარაუდები და 2 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალქალაქში კი 3 გრადუსი მიაღწევს, აქაც მცირე თოვლი და ნისლია წინასწარი პროგნოზით. სტეფანწმინდაშიც ასევე მოთოვს და თან ნისლსაც ველოდებით, ოღონდ აქ უკვე ყინავს და -2 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში 6 გრადუსია მოსალოდნელი და იწვიმებს და ქალაქს რაც შეეხება ღრუბლიან ამინდს ველოდებით, უმეტესად. მცირე წვიმა და ნისლი იქნება, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ხარი და მაქსიმუმ 6 გრადუსს მიაღწევს დღის განმავლობაში ტემპერატურა. მადლობა ანა, ჩვენ სულ რამდენიმე წუთში სარეკლამო ბლოკის შემდეგ შევიკრიბებით საქმიანი დილის და საქმის კურსის წამყვანების აი ამ ლოკაციაზე. გავმრავლდებით ძალიან საინტერესო თემა, რა მოხდა ევროვიზიაზე. ოღონდ სრულად განსხვავებული რაკურსი შესყიდვების თემით და რეალური სტატისტიკებით. თუმცა მანამდე ძალიან საინტერესო ჩართვა ნინი ლონგურაშვილისა და საუბარს დიანა ვაშაყმაძესთან ერთად გავაგრძელებთ, რომელიც ჩვენმა მაყურებელმა ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკით უკვე კარგად გაიცნო. მოკლედ დაგველოდეთ
და ამ ყველაფრის დილის ვერსია შემოგთავაზებთ სულბალე. ეს TV პირველია, საქმიანი დილა, ბიზნეს მედია საქართველოს აგრძელებს თავის არაჩვეულებრივ ეთერს. 2017 წლის საბავშვო ევროვიზიის სიმღერის კონკურსის გამარჯვებული რუსეთის წარმომადგენელი პოლინა ბოგუსევიჩი გახდა. რუსმა კონკურსანტმა 188 ქულა მიიღო. საბავშვო ევროვიზიის რიგით მე-15 კონკურსი თბილისში მის ოლიმპიურ სასახლეში გაიმართა. საქართველოს საბავშვო ევროფესტივალს წელს პირველად უმასპინძლა კონკურსში 16 ქვეყანა მონაწილეობდა. წელს საქართველოს კონკურსში გრიგოლ ყიფშიძემ წარადგინა შემაგარო სიმღერით გულის ხმა. მან 185 ქულით მეორე ადგილი დაიკავა. რა მოხდა ევროვიზიაზე? რა დავთვალეთ? როგორ დავითვალეთ? რასთან გვაქვს საქმე? ეს არის მხოლოდ ამ თემის გაშლის დასაწყისი და მის განხილვას ცხადია ვიწყებთ ნინი ლონგურაშვილთან ერთად. იგი ჩვენი სტუდიის ჩვენი საინფორმაციო სტუდიიდან გვერდება. ნინი დილამშვიდობის, მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. ეხლა გაგვახარე შენი ანალიტიკით ევროვიზიასთან დაკავშირებით. დილამშვიდობისა, მე ვსალმები მაყურებელსაც. ევროვიზიის სიმღერის წლევანდელი კონკურსი ხმის მიცემის შეცვლილი წესებით ჩატარდა. კონკურსის ისტორიაში პირველად მაყურებელს ონლაინ ხმის მიცემის საშუალებით შესაძლებლობა ჰქონდა მხარი დაეჭირა საკუთარი ქვეყნის კონკურსანტისთვის. არ ჰქონდა მნიშვნელობა, რომელი ქვეყნის წარმომადგენელი იყავი. საბავშვო ევროვიზიის ოფიციალურ გვერდზე ხმის მიცემა 24 ნოემბრიდან დაიწყო, სადაც 16-ვე მონაწილის ნახვის შესაძლებლობა იყო. მაყურებელს მინიმუმ 3 და მაქსიმუმ 5 ფავორიტის შერჩევა და მოწონება შეეძლო. წინა წლებისგან განსხვავებით, წელს ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლისთვის შეგვეძლო მხარი დაგვეჭირა. ხმის მიცემა 26 ნოემბერს შოუს დაწყების წინ დაიხურა და გაიხსნა 16 სიმღერის შესრულებისთანავე. ამის შემდეგ საშუალება იყო კიდევ 15 წუთის განმავლობაში მიგვეცა ხმა, რის შემდეგაც ხმები გადაიგზავნა საბავშვო ევროვიზიის ხმის მიცემის გუნდთან, რომლებმაც ხმები ქულებად ანგარიშის დაფაზე გადააქციეს. ონლაინ ხმა წყვეტდა შედეგის ნახევარს, ხოლო მეორე ნახევარს ჟიური. ხმები ასე გადალაგდა. კვიპროსმა საქართველოს 3 ქულა მოგვანიჭა, პოლონეთმა, სომხეთმა, ბელარუსმა, უკრაინამ, ალბანეთმა და რუსეთმა 12 ქულა. ჰოლანდიამ და პორტუგალიამ 7 ქულა გაიმეტეს. 10 ქულა მივიღეთ ირლანდიისგან, მაკედონიისგან, მალტისგან და ავსტრალიისგან. 6 ქულა მოგვანიჭა იტალიამ. საქართველოსგან კი უმაღლესი ქულა რუსეთმა მიიღო. საქართველოს რუსეთთან 3 ქულის სხვაობით დამარცხდა. 185 ქულა საქართველოს ერგო, ხოლო 188 რუსეთს. ეს ნიშნული კი ჟიურის მხრიდან რუსეთისთვის ქულის მინიჭებამაც განაპირობა. აქვე დავამატებ, საბავშვო ევროვიზიის სიმღერის კონკურსი ავტომატურად გასული წლის გამარჯვებულ ქვეყანაში არ იმართება. გამარჯვებულ ქვეყანას შეუძლია კონკურსის მასპინძლობაზე უარი განაცხადოს. შემდეგი საბავშვო ევროვიზია მინსკში, ბელარუსის დედაქალაქში გაიმართება. ნინი, გელით სტუდიაში, ჩვენ კიდევ გვაქვს სასაუბრო. ამასობაში დაგპირდით ჩვენ შესავალ ტექსტში, რომ ევროვიზიას სრულად განსხვავებულ ფორმატში წარმოგიდგენთ და ევროვიზიის ხარჯები ვინ თუ არა დიანა ვაშაყმაძემ დათვალა და ელენე კვანჭილაშვილთან ერთად ანალიტიკას ეთერში ძალიან საინტერესო მასალა შემოგთავაზა. ამჯერად საქმიან დილაში მას ელენეს გარეშე მასპინძლობთ და იმედია ჩემი გამორჩეული Google არ დამბოჭყნის ამ ამბის გამო. დიანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. რითი ვიყავით მაინც განსხვავებული და მე ვიცი რომ კონკურსის გამართვამდე გაცილებით ადრე გახდა ევროვიზიის თემა შენთვის ინტერესის სფერო. რატომ? კითხვები ჩნდებოდა ევროვიზიის ამ ღონისძიების ხარჯვით ნაწილთან დაკავშირებით. მთლიანი ბიუჯეტი იყო, ბოლოს ესე დაკორექტება 6,600,000 ლარი და ბიუჯეტი მთლიანად დაიხარჯა გამარტივებული წესით. ეს დარღვევაა, დიანა? ეს არ არის დარღვევა, მაგრამ სპეციალისტების აზრით, ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ, 1 თებერვალს უკვე ჩვენ ვიცოდით, ქართულმა მხარემ იცოდა, რომ მასპინძლობდა საბავშვო ევროვიზიას. დოკუმენტაციას, რაც ჩვენ ხელთ გვაქვს მაისის თვეში, უკვე ევროპის მაუწყებელთა კავშირთან იყო შეთანხმებული ძირითადი დეტალები, ტექნიკური დეტალები, თქვათ ისეთი როგორიც არის
მონაწილე ქვეყნების რაოდენობა, ლოკაცია, სადაც ჩატარებული იყო და ესე შემდეგ და ამ დოკუმენტის მიხედვით უკვე განსაზღვრულია ძირითადი შესყიდვები. ანუ თუ ეს ყველაფერი მაისში უკვე ვიცოდით, ან 5 თვე გვაქვს ნოემბრამდე და ამ პერიოდის განმავლობაში გამარტივებული შესყიდვა მით უმეტეს რომ საფუძვლად ამ გამარტივებულ შესყიდვას და თანხმობას უდევს ღონისძიების მაქსიმალურად შეზღუდულ ვადებში ჩატარების აუცილებლობა და 5 თვე არ არის ის ვადა, რომელზეც მაქსიმალურად შეზღუდულ ვადებში არის ჩასატარებელი ღონისძიება. მე ვიცი რომ ამ თემაზე ბევრი ანალიტიკოსი და სფეროს პროფესიონალიც გამოკითხე. მე გთავაზობ, ნახოთ ერთად სიუჟეტი და გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი. საბავშვო ევროვიზიის რიგით მე-15 კონკურსის სათანადო დონეზე ორგანიზებისთვის ბოლო 1 თვე აქტიური მზადება მიმდინარეობს. ღონისძიების თავდაპირველი ბიუჯეტი 5.500.000 ლარი 2017 წლის ბიუჯეტში პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში გამოიყო. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ თანხმობა მიიღო საზოგადოებრივი მნიშვნელობის ღონისძიების შეზღუდულ ვადებში შეუფერხებლად ჩატარების საფუძველზე გამარტივებული შესყიდვა განეხორციელებინა. აი ამ საბავშვო ევროვიზიის ჩატარების თარიღის შესახებ საქართველოს და ამ უწყებებმა, რომელმაც განახორციელეს გამარტივებული შესაძლებელი საკმაოდ დიდი ხნის წინ იცოდნენ. შესაძლებელი იყო მისი დაგეგმა და მისი განხორციელება. შესყიდვების მონიტორინგისა და სწავლების ცენტრი სახელმწიფო შესყიდვების მონიტორინგს მუდმივად ახორციელებს. თუ ისინი აპელირებენ იმაზე, რომ დრო იყო ცოტა, ფასტა გამოკითხა 3-4 დღე ხომ მაინც ჭირდება და აი ეს 3-4 დღით მათ შეეძლოთ ელექტრონული პროცედურის გამოყენება. ოფიციალურ დოკუმენტში ნათქვამია, ღონისძიების დეტალები ამჟამადაც შეთანხმების პროცესში ევროპის მაუწყებელთა კავშირთან. ამასთან, ევროპის მაუწყებლობის კავშირი პერიოდულად გსტუმრობს მონიტორინგისთვის და მათი უშუალო ჩართულობით ხდება საკითხების კორექტირება. სააგენტო განმარტავს, რომ შესყიდვასთან დაკავშირებული პროცედურების შეფერხების თავიდან აცილების მიზნით მიზანშეწონილია შესყიდვები განხორციელდეს მაქსიმალურად შეზღუდულ ვადებში. დოკუმენტი დათარიღებულია 25 მაისით. სიას რომ გადავხედოთ, საკმაოდ ვრცელი არის და იქ არის რიგი მომსახურებები, რომელიც შეიძლება ითქვას შეიძლება ყოფილიყო ტენდერით ჩატარებული. ღონისძიების შეზღუდულ ვადებში შეუფერხებლად ჩატარების ქრონოლოგიას მივყვეთ. 2016 წლის ნოემბერი, როცა ქართველი მონაწილე მარიამ მამადაშვილი საბავშვო ევროვიზიის გამარჯვებული გახდა, უკვე არაოფიციალურად ვიცოდით, რომ საბავშვო ევროვიზია საქართველოში გაიმართებოდა. 2017 წლის 1 თებერვალს საქართველომ ევროპის მაუწყებელთა კავშირისგან ოფიციალური შეთავაზება მიიღო 2017 წლის საბავშვო ევროფესტივალის საქართველოში ნოემბრის თვეში ჩატარების შესახებ. ხელშეკრულებები, რომლებიც ჩვენ ხელთ გვაქვს, ოქტომბრის თვით თარიღდება. ღონისძიების ბიუჯეტი მაისისთვის განსაზღვრული იყო 5.500.000 ლარით, ხოლო ოქტომბერში ლარის კურსის ევროსთან მიმართებაში ცვლილების გამო ბიუჯეტის გაზრდა 1.100.000 ლარით გახდა საჭირო. არის მნიშვნელოვანი ღონისძიება და შეიძლება გარკვეული ტიპის გამონაკლისები გაკეთდეს, თან ეს ერთჯერადი ღონისძიება არის. თუმცა შეიძლება უკვე წინასწარ ტენდერით კარგი კომპანია შერჩეულიყო. შესყიდვების მონიტორინგისა და სწავლების ცენტრში გვეუბნებიან, რომ საბავშვო ევროვიზიის კონკურსთან დაკავშირებულ გამარტივებულ შესყიდვაში ბევრ საფრთხეს ხედავენ. ზოგადად ეს არის ძალიან საშიში და ქვეყნის ბიუჯეტისათვის ძალიან დამაზარალებელი ტენდენცია, როდესაც გამარტივებული, ანუ უტენდერო შესყიდვები საკმაოდ დიდ მოცულობას შეადგენს მთლიან ნაწილთან შესყიდვების წლის განმავლობაში. გამარტივებული წესით შესყიდვასთან დაკავშირებით ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ განმარტების გაკეთება არ ისურვა. პრესამსახურში გვითხრეს, რომ განმარტებებს და ერთგვარ შეჯამებას ღონისძიების დასრულების შემდეგ გააკეთებენ. თუმცა ბიზნეს მედია საქართველოს ამ თემას უკვე გამოეხმაურა. შესაბამისად, ჩვენ მოგვეცა შანსი და მაქსიმალურად წავდგებით კიდევ ერთხელ მსოფლიოს წინაშე და დავანახებთ როგორც ჩვენი ქვეყნის კულტურას, ასევე ტრადიციებს, ასევე ბუნებას და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის ტურისტულ პოტენციალს. საბავშვო ევროვიზია კვირას 26 ნოემბერს გაიმართება და მასში მონაწილეობას 18 ქვეყანა მიიღებს. და ეს იყო დიანა ვაშაყმაძის სიუჟეტი ევროვიზიის შესყიდვებზე და ხარჯებზე. შენ რაღაც სამბობდი, ვიდრე მე დავაანონსე სიუჟეტი. მოდი ესეთი რამე ვთქვა, პარასკევის შემდეგ არის თუ არა რაიმე თემა, რასაც შენ დაამატებდი ამ სიუჟეტს. რაც ჩვენ შეგვიძლია ახლა გავშალოთ. მე არაფერი არ მაკლდება, სტატუს კვო აქ წარდგენილია თავისი დადებითი უკაცრავად თავისი უარყოფითი მხარეებით. დადებითი არის ის, რომ საქართველოში ჩატარდა.
და ეს ორთავეს გვიხაროდა. ეს უხაროდა ელენე კვანჭილაშვილსაც, მაგრამ ყველაფერმა ჩაილურის წყალი დალია, მას შემდეგ რაც დავთვალეთ ხმები. ხმები და ხარჯები. მოდი ხარჯების თემა გავაგზავნოთ. კითხეთ ჩვენ მათ შორის ამ ორგანიზებაში ჩართულ წარმომადგენლობას იმასთან დაკავშირებით, რა ეფექტს ველოდებოდეთ ამ ხარჯებიდან გამომდინარე. კიდე ერთი რაც მინდა რომ აღვნიშნო, ტენდერის პირობებისათვის პრინციპში ანუ რაღაცა ჩარჩო უკვე საქართველოს გადაეცა თავად ევროპის ევროვიზიის წარმომადგენლების მხრიდან. ამაზეა ხო მაუწყებელთა კავშირი კი. მაუწყებელთა კავშირი. ანუ შეიძლება ითქვას რომ ეს ძირითადი პროფორმები დიანა მათგან მომდინარეობს? კი, შესათანხმებელი იყო დეტალები მათთან. ძირითადი დეტალები მათთან იყო შესათანხმებელი, მაგრამ შეწყდის კატეგორიაში ხვდება ისეთ დეტალებს, როგორიც არის მაგალითად სასტუმროთი მომსახურება, კვების უზრუნველყოფა, მონაწილეთა ტრანსპორტირებით უზრუნველყოფა. ეს ისეთი შესყიდვები, რომელიც სხვა პირობებში ტარდება ხოლმე ელექტრონული პროცედურის მიხედვით. და ამჯერზე გამარტივებული წესით ჩატარდა, რაც პრინციპში შეიძლებოდა ამ ჩამონათვალში ყოფილიყო ის აი ესეთი ტიპის შესყიდვები გამოეყოთ და ჩაეტარებინათ ელექტრონული ტენდერის. შენ ხარ გიჩნდება განცდა რომ ასე ყველაფრის ყველა ბერკეტი საკუთარ ხელში აღებით შეეცადნენ რომ გადაეზღვიათ რისკები რომელიც შეიძლებოდა ამ ფესტივალზე კონკურსის ორგანიზებისას. რისკები და გაემარტივებინათ ალბათ საქმე ესეც არის, იმიტომ რომ გაცილებით მარტივი არის პროცედურა გამარტივებული შესყიდვის აქ ვალდებულება შემწყიდველ ორგანიზაციას აქვს რომ მინიმუმ 3 შემწყიდველთან პოტენციურ მიმწოდებელთან გაარკვევთ ამ კითხვით მიმართოს გამოკითხვის ფორმები რაც არის პოსტით მიმართოს და ხარჯთაღრიცხვა მათი მიიღოს და ამ 3-დან სტატისტიკა გვიჩვენებს რომ 3-5 მიმწოდებლის გამოკითხვა ხდება ხოლმე ესეთ დროს და ამათგან მიიღოს ასე ვთქვათ პასუხი და ამათგან აირჩიოს. ამ დროს თამაში გარეთ რჩება შეიძლება 23 პირობითად ვამბობ მიმწოდებელი რომელსაც შეეძლო ვთქვათ უფრო იაფად მიეწოდებინა და ამ დროს როგორც ხარჯები და კაი ხარჯები ვიცი რომ მაგის პროფესიონალი ხარ და ასე შედეგს თუ ველოდი ევროვიზიას. მე ვესწრებოდი ევროვიზიის კონკურსს, ჩემი შვილები გულშემატკივრობდნენ და იქ გრიგოლს და ჩვენ იქ ვიყავით და მე ვნახე უამრავი ბავშვი გულდაწყვეტილი, ცრემლიანიც კი ამ შედეგით. ესე რომ არ ველოდი ნამდვილად. რამდენად იყო რეალურად განსაზღვრელი შენ აღნიშნე რომ ჟიურის წევრების ხმებმაც განაპირობა. რამდენად შეიძლებოდა ვთქვათ ამ შემთხვევაში სხვაგვარ შეფასებას გავლენა მოეხდინა საერთო შედეგზე. იყო თუ არა ხმები გადამწყვეტი ბოლო დროს. იცი როგორ არის წელს მე ჩარკვეთში აღნიშნე რომ წელს იყო პირველი შემთხვევა ისტორიაში რომ ევროვიზიაში ხმის მიცემის წესები შეიცვალა. ხმები, როდესაც შედის, წელს იყო ონლაინ ხმების მიცემა. და წელს იყო, რომ შენი ქვეყნის კონკურსანტისთვის, ანუ ჩვენ შეგვეძლო გრიგოლისთვის ხმა მიგვეცა, ოღონდ მაქსიმუმ 5 ხმა. ეს ქულები შემდეგ მიდის დაფაზე, სადაც ხმები უბრალოდ შემდეგ მიდის დაფაზე, სადაც ხდება ქულებად გადაქცევა ამ ყველაფრის და ზუსტად 50-50-ია. 50% შედეგის არის ხმები, რომლებიც ქულებად იქცევა და 50% არის ჟიურის გადაწყვეტილება. ჩვენ წლევანდელ ევროვიზიის შემთხვევაში ჟიურის არც ერთ ვარიანტში არ შეეძლო ხმა მიეცა გრიგოლისთვის, როგორც ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლისთვის, თუმცა თავისთავად მათ შეეძლოთ, რომ არ მიეცათ რუსეთისთვის ხმა. ფაქტობრივად საბოლოო ჯამში გამოვიდა ისე მართალია მცირე რაოდენობით შევიდა ხმები, მაგრამ ეს არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ არ ვიაქტიურეთ. ყველა ძალიან ბევრი აღნიშნავს იგივე სოციალურ ქსელში თუ ტელევიზიებში, რომ ძალიან დიდი ხარვეზებით მუშაობდა საიტი, სადაც შეგეძლო ხმის მიცემა შენი ქვეყნის წარმომადგენლებს. ჩვენი არ იყო, ანუ ქართული ორგანიზებით არ იყო, ხო? ეს ხო, არა, ჩვენი ქვეყნის არ არის. უბრალოდ ხარვეზით მუშაობდა, სადაც ძალიან ბევრ ქართულ მოქალაქეს ვერ შედიოდა და ვერ აძლევდა გრიგოლს ხმას. ამანაც განაპირობა, რომ მცირე რაოდენობით შევიდა ხმები და შესაბამისად ქულა იყო 153, ანუ ესე დაითვალეს და საბოლოოდ სხვაობა მაინც 3 ქულაა. შესაბამისად
გუშინ გახდა ცნობილი, რომ ჟიურის ერთ-ერთმა წევრმა, რომელმაც რუსეთს მისცა ხმა, ის არის კომპოზიტორი ზაზა წურწუმია, დანარჩენებმა სოციალურ ქსელშიც აღნიშნეს, გამოეხმაურნენ აი ამ აჟიოტაჟს და თქვეს, რომ ჩვენ არ მიგვიცია რუსეთისთვის ხმა. უმაღლესი შეფასება. უმაღლესი შეფასება, დიახ, აღსანიშნავია ეს და რომ მიეცა სიტყვაზე პირობითად 8 ქულა მაინც და არა 12. ამ შემთხვევაში გრიგოლი იგებდა. ანუ ფაქტობრივად წლევანდელმა შედეგი განაპირობა ჟიურის ხმამ. თუ იყო ამ ადამიანისგან განმარტება რა ზაზა იფიქრა თუ არა იმაზე რომ თქვათ მისი პოზიცია განსაზღვრავდა უკვე გამარჯვებულს ზაზას ერთადერთი გუშინდელი კომენტარი მე რაც მოვისმინე იყო ის რომ თავიდანვე შევიდა ეთერში და თქვა რომ მე დღეს მკვდარი ვარ ზუსტად ამ სიტყვებით. ნუ როდესაც ჟურნალისტებმა კითხეს თუ რატომ ხარ მკვდარი შენ ხო შეგეძლო სიტყვაზე არ მიგეცა რუსეთისთვის ხმა მან აღნიშნა რომ მე არ ვიცოდი ჩემმა თანამონაწილეებმა რომლებიც ჟიურში იყვნენ ვის მისცეს ხმა იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვსო უფლება და საშუალება ერთმანეთის ქულები ვნახოთ ვინ ვის აძლევს ხმას. ეს მისი არჩევანი იყო. მან თქვა რომ უბრალოდ კი მე გრიგოლის ვუჭერ ხმას და ქულას რა თქმა უნდა და მის გვერდში ვდგავარ იმიტომ რომ ჩემი ქვეყნის მონაწილეა, მაგრამ 16-ე მონაწილიდან მე ყველაზე მეტად მომეწონა რუსეთი. ნუ ეს მისი პირადი არჩევანი იყო. შესაბამისად ამან განაპირობა მისი მოგებაც. იქ ვარ სადაც ვართ. გრიგოლ ყიფშიძეს ძალიან წარმატებული მომავალი არ ასწდება, გაცილებით ავტორიტეტულ ფესტივალზე, ვიდრე საბავშვო ევროვიზია. მე მიხარია თუ ჩვენ ტექნიკური, ლოჯისტიკური სხვა ტიპის გამოცდილება მივიღეთ. Junior Eurovision-ის საქართველოში ჩატარებით, ამაში ყველანი უკლებრივ ჩვენ თანამოზიარები ვართ. თუმცა ის რომ დასახვეწია შესყიდვების სისტემები და რაც თავარია სხვა რამ უნდა გვახსოვდეს, ვიდრე ხმის მიცემისას მივადგებით რაღაც სხვა ფასეულობები, ვიდრე იგივე თუნდაც გრიგოლ ყიფშიძეა, რომელიც მართლაც გამორჩეულია თავის თაობაში ნიჭიერებით და ვოკალით. ალბათ ამ თემაზე კიდევ ბევრი საუბარი იქნება და საკმაოდ ძიმეს. მადლობა ნინი ლონგურაშვილს, მას ძალიან ბევრი საინტერესო თემა ექნება თქვენთვის უახლოეს 2 დღეში წარმოსადგენი კიდევ და ტრადიციულად უნდა დაელოდოთ დიანა ვაშაყმაძეს პარასკევს საღამოს ანალიტიკას ეთერში აწუხე ელენე კვანჭელაშვილთან ერთად. დიდი მადლობა. ჩვენ გავიდეთ. არა, მე არ გავარჩიე რეკლამაზე, იმიტომ რომ ჯეოსელის საკმაოდ საინტერესო ამბავი გვაქვს. ჯეოსელმა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად შემოდგომის ლეგენდა გამარჯვებულები გამოუვლინა და არწმუნებული ვარ რომ ამ შედეგის გამოცხადებას ბევრი ელოდა. სამივე ადგილის მფლობელს ორგანიზატორებისაგან საჩუქრები გადაესა და ადგილზე დაჯილდოვდნენ ონლაინ მარათონის გამარჯვებულებიც. ლიტერატურული კონკურსის საფინალო საღამოს დეტალები კი ჩვენ სიუჟეტში რა თქმა უნდა მოხდა და მოდით ნახოთ ანუკა ჯოხაძის მიერ მომზადებული რეპორტაჟი. სულ ცოტა ხნის წინ მაროშენში შემოდგომის ლეგენდა დაიწერა. დღეს კი ამ კონკურსის გამარჯვებულები ჯეოსელმა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად დააჯილდოვა. მეგონია ძალიან მნიშვნელოვანი კონკურსი არის. კარგი არის რომ მე-9 წელიწადია სტარტდება ჯეოსელთან ერთად ესე უატარებს ამ კონკურსს. გაზრდილი რაოდენობა არის საგრძნობლად მონაწილეების 427 მონაწილე იყო. თავად კონკურსში 300-ზე მეტმა მიიღო მონაწილეობა ონლაინ კონკურსში. ყოველ წელს უფრო და უფრო შედეგიანი და წარმატებულია შემოდგომის ლეგენდა. იგი სტუდენტების ერთ-ერთი საყვარელი პროექტია და ჩვენთვისაც ასევე გამორჩეული პროექტია. ძალიან გვიყვარს, იმიტომ რომ ძალიან ნაყოფიერია, როგორც აღნიშნე და ამ წლების განმავლობაში არაერთი საინტერესო აღმოჩენა გაკეთდა. პირველი ადგილი სტუდენტს ხატია იათაშვილს ერგო, რომლისთვისაც შემოდგომის ლეგენდა პირველი ლიტერატურული კონკურსია. აიფონთან ერთად გამარჯვებულს 1000 ლარის ოდენობის ფულადი პრიზიც გადაეცა. თავიდან რომ გავაგზავნე შესაძლოა ტურში მოთხრობა, იქ ველოდი და იმედი მქონდა რომ ათეულში მოვხვდებოდი და შემდეგ უკვე რაღაც ნაკლებად გრძნობდი როგორც კონკურსში თავს და ამიტომ არც ვფიქრობდი არც გამარჯვებას და ამიტომ ძალიან მოულოდნელი არის ეს. ეს კი ალექსანდრე კალმახელიძეა, რომელიც ჟიურიმ მეორე ადგილით დააჯილდოვა. მას პროექტის ორგანიზატორებისგან ფულადი ჯილდო 700 ლარი და ეფლის მობილური ტელეფონი გადაეცა. როგორც გამარჯვებული ამბობს ეს კონკურსი მისთვის და მისი თანატოლებისთვის ერთგვარი мотиваციაა.
რეალურად პირველი კონკურსი იყო ლიტერატურული, რომელშიც მივიღე მონაწილეობა. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან წამახალისებელია სტუდენტებისთვის, რომ მსგავსი ტიპის ლიტერატურული კონკურსები ტარდება. თემა ყველას ერთი ჰქონდა, იყო სხვისი ავტობიოგრაფია, წლევანდელი თემა და შესაბამისად ამ ერთი თემის გარშემო შექმნა 10-ვე მონაწილემ ნამუშევარი და დღეს გამოვლინდა 3 გამარჯვებული, ავიღე მეორე ადგილი. მესამე ადგილი კი მარიამ ჭუმბურიძემ დაიკავა. მასაც როგორც კონკურსის ერთ-ერთ გამარჯვებულს 500 ლარი და ჯეოსელისგან საჩუქრად iPhone-ი გადაეცა. 500 კაციდან მოვხდი ათეულში და გამოვიდა ისე რომ ათეულიდან სამეულში უკვე მეორედ და ჩემთვის შემოდგომის ლეგენდა ერთ-ერთი და მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი და საყვარელი ლიტერატურული კონკურსია, იმიტომ რომ ყველაზე კარგი შანსია დამწყები წერლებისთვის, ვიტყვი ამ სიტყვას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უკვე შემდგარი მწერალია, ვინც ეს გზა გაიარა. დაჯილდოების საღამოზე გამოვლინდა ონლაინ კონკურსის გამარჯვებულიც, რომელიც კონკურსის პარალელურად გამართულ ონლაინ მარათონში ჩაერთო. შემოდგომის ლეგენდა უკვე 9 წელია ტარდება. წელს მასში მონაწილეობა 427 კონკურსანტმა მიიღო, რის შემდეგაც შეირჩა 10 ფინალისტი, რომლებმაც იმპროვიზაციულ ტურში ჟიურის შერჩეულ თემაზე იმუშავეს. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით აბრეშუმის გზა ყარსი ახალქალაქის რკინიგზას ჩაანაცვლებს. დიმიტრი ხუმსიშვილმა აღნიშნა, რომ ყარსი ახალქალაქის რკინიგზა აბრეშუმის გზის ერთ-ერთი განშტოება იქნება. შეთანხმდება მემორანდუმები ფორუმის პირველი დღის მონაგარის შესახებ სულ რამდენიმე წამში ვისაუბრებთ. რას ამბობს უკრაინის პრემიერ-მინისტრი საქართველო-უკრაინის ურთიერთობაზე და თანამშრომლობის ახალ პერსპექტივებზე. მთავრობის ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლებმა აბრეშუმის გზის ფორუმის პირველი დღის შეჯამებისას შეგვიძლია ვთქვათ, რომ კომენტარები თითქმის ყველა მიმართულებაზე გააკეთეს. მათ განაცხადეს, რომ თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი აზიასა და ევროპას შორის ეკონომიკური და პოლიტიკური კავშირების გაღრმავების მნიშვნელოვან შესაძლებლობას იძლევა. ოქტომბერში ავამოქმედეთ ბაქო-თბილისი ყარსის სარკინიგზო მონაკვეთი, რომელმაც ცენტრალური აზიის ქვეყნები ევროპის სარკინიგზო ფორუმის შინაარსი და სარგებელი ჩვენი ქვეყნისთვის უნდა იყოს იმაში, რომ ჩვენი ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალი უნდა გაიზარდოს და ის ინვესტიციები, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ახორციელებს ძირითად ინფრასტრუქტურაში, აქვს ასევე კერძო სექტორი ახორციელებს პორტებში თუ სხვა მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურაში, უნდა შემდგომში მოხდეს უკუგებადი. ეს ფორუმის საშუალებას მოგვცემს მივიღოთ ძალიან კონკრეტული უპირატესობები. გაფორმდება რამოდენიმე კონტრაქტი, მათ შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი კონტრაქტი, რომელსაც აფორმებს ანაკლიის კონსორციუმი. ამასთან ერთად მე მინდა გამოვყო ხელშეკრულება თანამშრომლობაზე ყველაზე მსხვილ საკონტეინერო გადამზიდავ ჩინურ კომპანიასა და საქართველოს რკინიგზას შორის. ზოგადად, რა თქმა უნდა, აღნიშნული პლატფორმა საშუალებას მოგვცემს უკეთესად წარმოვაჩინოთ ჩვენი ქვეყნის სატრანზიტო და ეკონომიკური პოტენციალი. ალბათ ამ ორ დღეში კიდევ უფრო კაფეოდ გამოიკვეთება გარკვეული პროექტების ჩონჩხი. ძალიან კარგად გამოჩნდება თუ უახლოეს ხანებში კონკრეტულად რა ნაბიჯები იქნება გადასადგმელი, მაგრამ ის რომ უკვე ფორუმი წარმატებულია, ამაზე მე დღევანდელმა გამოცვლება და შეფასებებმა ნამდვილად დამარცხა. თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში ხელი რამდენიმე მნიშვნელოვან დოკუმენტს მოაწერა, მათ შორის ეკონომიკის სამინისტროსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას შორის გაფორმდა ურთიერთგაგების მემორანდუმი ეკონომიკური ზონების განვითარების და სამეწარმოო სიმძლავრის ხელშეწყობის სფეროში. ანაკლის განვითარების კონსორციუმსა და ტრანსკასპიური დერეფნის პორტებთან გაფორმდა ასევე ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. ორი მიზეზი თუ რატო შენდება ანაკლი არის ზუსტად მაგის, ეს არის აბრეშუმის გზის პოტენციალის ასათვისებლად, რომ საქართველოს შეძლოს აი ამ ესე ვთქვათ, ესეთი მნიშვნელოვანი როლის თამაში, დამაკავშირებელი როლის თამაში აზიასა და ევროპაში. ჩვენი კომპანია აწარმოებს ძალიან კონკრეტულ მოლაპარაკებებს. ამ პროექტში გაერთიანებული არიან უკვე ამერიკის შეერთებული შტატების, ჰოლანდიის და სულ რამოდენიმე პერიოდში შემოგვიერთება რამოდენიმე მსხვილი ჩინური კომპანია და სწორედ მიდგომა ჩვენი თუ გახსოვთ იყოს სულ ესეთი ანაკლის პორტების მიმართებაში, ეს უნდა იყოს მულტინაციონალური
პროექტი, მაშინ უნდა იყოს ჩართული სხვა ერების და სხვა ქვეყნების ინვესტორები. დღევანდელი ფორუმი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია იმისთვის, რომ საქართველოში მეტი ინვესტიცია შემოვიდეს. რამოდენიმე წლის წინ ჩატარებული შესაბამისი იგივე ფორუმმა საკმაოდ კარგი შედეგი შემოიტანა ინვესტიციებთან დაკავშირებით. მე პირადად ველოდები, რომ წლევანდელი ფორუმი უზრუნველყოფს, რომ საქართველო გახდეს კავკასიაში ცენტრი ინვესტიციების მოზიდვის. ჩვენ ვხედავთ, რამდენი სხვადასხვა ქვეყნის ინვესტორი, ბიზნესმენი დაინტერესებულია დღევანდელი ფორუმით, საკმაოდ დიდ ინტერესს ვხედავთ, ძალიან დიდი შეხვედრები აქვს ქართულ ბიზნესმენებს თავის კოლეგა ინვესტორებთან, ბიზნესმენებთან სხვა ქვეყნიდან. ყველა წარმატებას უსურვებ, დარწმუნებული იქნება წარმატებული. თავარი ეს ყველაფერი აისახოს ეკონომიკურ გზაში მომავალი წლების განმავლობაში. თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმს ასევე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. აზიის განვითარების ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა მედიასთან საუბრისას აღნიშნა, რომ ADB მხარს საქართველოს ეკონომიკურ წინსვლას უჭერს. აზიის განვითარების ბანკს ქვეყანაში უკვე განხორციელებული აქვს 3 მილიარდი დოლარის ინვესტიცია და ინფრასტრუქტურის სფეროში ისინი კვლავ გააგრძელებენ საქართველოში ინვესტირებას. ევროპისა და აზიის ეკონომიკური კავშირები და მათი გაძლიერება ძალიან მნიშვნელოვანია. აზიის განვითარების ბანკის მზაობა ძალიან დიდია ასეთი ურთიერთობების გამყარებაში. ჩვენ მოტივირებულები ვართ, რომ საქართველო კიდევ უფრო გაძლიერდეს ეკონომიკურად. რაც შეეხება ინტერესის სფეროებს, გამოვყოფთ ინფრასტრუქტურას. მაგალითად, გზების მშენებლობა, ისევე როგორც თბილისის მეტროს გაუმჯობესება. თქვენ იცით, რომ უკვე 3 მილიარდი დოლარის ინვესტიცია გვაქვს საქართველოში განხორციელებული 2007 წლის შემდეგ. მომავალი წლების განმავლობაში ცხადია კიდევ უფრო მეტი ინვესტიციის განხორციელებას გეგმავთ. მინდა საქართველოს პოტენციალზე გავამახვილო ყურადღება როგორც სატრანსპორტო და სავაჭრო ჰაბის. მომავალ წელს ჩვენ ვაპირებთ დასავლეთისა და აღმოსავლეთის დამაკავშირებელი კორიდორის მშენებლობის მხარდაჭერას და ამ პროექტის განხორციელებას. Ვაჭრობა, ელექტრონული კომერცია, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა და ენერგეტიკა ის მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ საკითხების, რაზეც 2 დღის განმავლობაში აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში სხვადასხვა ქვეყნების მთავრობის წარმომადგენლები, ბიზნეს წრეები და საფინანსო ინსტიტუტები მსჯელობენ. თბილისში მიმდინარე აბრეშუმის გზის ფორუმზე უკრაინის პრემიერ-მინისტრმა საქართველოს-უკრაინის თანამშრომლობის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. გვიხარია ქვეყნის წარმატება და დარწმუნებული ვარ, რომ რეგიონში თქვენი ლიდერობა ხელს შეუწყობს ჩვენს ეკონომიკურ განვითარებას, ამბობს უკრაინის პრემიერი. გროისმანმა თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმის მნიშვნელობაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ მისი მეორედ ჩატარება მნიშვნელოვანია და ხელს უწყობს ევროპასა და აზიას შორის კავშირების გაუმჯობესებას. უკრაინის პრემიერმა შავი ზღვის რეგიონში საბორნე გადაზიდვების ხელშეწყობაზეც გააკეთა აქცენტი და აღნიშნა, რომ იგეგმება 60%-მდე ტარიფების შემცირება საბორნე გადაზიდვებზე. საქართველოს პირველმა ვიცე-პრემიერმა დიმიტრი ქუფსიშვილმა კი აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში ეკონომიკის იმ მიმართულებებზე გაამახვილა ყურადღება, რომელშიც საქართველოს ჩინეთთან თანამშრომლობა აქვს დაგეგმილი. ქუფსიშვილი ჩინეთ-საქართველოს თანამშრომლობის კუთხით აქცენტს ტურიზმზეც აკეთებს. მან აღნიშნა, რომ საქართველოს დღეს მზარდი ტურისტული ნაკადი აქვს, თუმცა ეს არ არის დამაკმაყოფილებელი და შესაძლებელია ამ რესურსის გამოყენებაც. კვადრატის მხარდაჭერით ყაზბეგის გამზირზე სკვერი მოეწყო. საბურთალოს რაიონის გამგეობასთან ხელმოწერილი მემორანდუმის ფარგლებში სკვერში ახალი სკამები და განათებები დამონტაჟდა. როგორ გამოიყურება სკვერი და რა ხდება? ამასთან დაკავშირებით მომზადებული რეპორტაჟი ვნახოთ. კომპანია კვადრატმა ყაზბეგის გამზირზე სკვერის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაასრულა. სამუშაოების ფარგლებში კომპანიამ სკვერში ახალი სკამები, განათებები და ბავშვებისთვის სათამაშო კუნძული მოაწყო. ასევე დაიგო ფილაქანი და გაკეთდა ღობე, რომლის დახმარებითაც სკვერის ტერიტორიაზე მანქანის შესვლა შეუძლებელი იქნება. ჩვენმა კომპანიამ კვადრატმა თბილისის მერიასთან ერთად გადაწყვიტა აღნიშნული სკვერის რეაბილიტაცია. ჩატარდა საკმაოდ სერიოზული სამუშაოები, გამოიცვალა ქვაფენილი, გაკეთდა ბორდიურები, დამონტაჟდა განათება, ბავშვებისთვის დამონტაჟდა საქანელები და ჩვენი კომპანია აგრძელებს თავის პოლიტიკას, რომ მოაწესრიგოს სკვერები და შექმნას უკეთესი საცხოვრებელი გარემო ჩვენი მოქალაქეებისთვის. სკვერის რეაბილიტაცია და აღჭურვა კვადრატი უძრავი ქონებამ საბურთალოს გამგეობასთან ხელმოწერილი მემორანდუმის ფარგლებში დააფინანსა. მის შემდგომ მოვლა პატრონობას კი გამგეობა უზრუნველყოფს. კომპანია კვადრატის ხარდაჭერით კიდევ ერთი სკვერი მოეწყო საბურთალოზე. ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია მეტი
მწვანე სივრცეების შექმნა, ბავშვთა ატრაქციონების და დასასვენებელი ადგილების მოწყობა, მომავალში მრავალი ესეთ პროექტის განხორციელებას გეგმავთ. საბურთალოს გამგეობამ M-კვადრატთან გააფორმა მემორანდუმი ყაზბეგის 9 ნომერში მდებარე სკვერის რეაბილიტაციის და გალამაზების შესახებ. აქ იყო ცუდი სიტუაცია, ვერ გამოყავდათ ბავშვები, არ იყო მოწესრიგებული აღნიშნული სკვერი და M-კვადრატმა აიღო თავის თავზე აღნიშნული სკვერის მოწესრიგება. დღეს მივიღეთ ამ სახით სკვერი, უკვე გალამაზებულია, დასუფთავებულია. კერძო სექტორს M-კვადრატს დიდი მადლობა აღნიშნული სკვერის გალამაზებისთვის და დანარჩენი გამწვანებას და იმას უკვე გამგეობა აიღებს თავის თავზე და გააკეთებს. საბურთალოს რაიონში ამ დროისთვის 100-მდე მოქმედი სკვერია. უკვე სტუდიის ამ ნაწილიდან და სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საქმიანი დილას დეკემბრის დასაწყისში 1 დეკემბერს უფრო კონკრეტულად საქართველოს უროლოგთა ასოციაციის და ევროპის უროლოგიის სკოლის ერთობლივი კონგრესია დაგეგმილი. ამ კონფერენციის მიზანი უროლოგიური დაავადებების მართვის თანამედროვე ევროპული პრინციპების გაცნობა და ქართველი უროლოგების ცოდნის ამაღლება. არც მეტი არც ნაკლები 2018 წელს უროლოგთა ასოციაციის ონკოუროლოგიის წლად გამოცხადება იგეგმება. არჩილ ხოტუას უმასპინძლებთ ასოციაციის თავმჯდომარეს იმედია რომ უკეთეს მე ოჯახური გარემოებები მშვენის ამ თემასთან დაკავშირებით ვიდრე ონკოუროლოგიის დეტალებს ვეზიარებით ბატონი არჩილის დახმარებით და სახარბიელო პერსპექტივა დილით. ხო, ასეთია, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია Belt and Road-ის ფარგლებში ეს ფორუმები მომრავლებული თბილისში ძალიან მაგარი ამბავია და მით უმეტეს ისეთი პროფილური თემები. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის ბატონ არჩილ, მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად და გადავიდეთ თვითონ თემაზე, რომ უფრო მეტად გასაგები იყოს, ვიდრე ფორუმის ფორმოზე გადავალთ, ონკოუროლოგიასთან დაკავშირებით ცოტა მეტი განმარტება გვინდა, მაქსიმალურად ისე, რომ ჩვენზე უკეთ ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა გაიგოს, რასთან გვაქვს საქმე. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სწორი ტერმინი არის ონკოუროლოგია, ონკოლოგიური უროლოგიური დაავადებები, ონკოლოგია ყველა ვიცით, უროლოგია ყველა ვიცით, ერთად მას ქვია ონკოუროლოგიური მიმართულება სპეციალობა თუ დაავადებები. ეს ღონისძიება ძირითადში მიეძღვნება ონკოლოგიური დაავადებების მართვის თანამედროვე პრინციპებს, ამ პრინციპების გაცნობას, ამ პრინციპების შეჯერებას, ესე ვთქვა, ჩამოყალიბებას. ეს სხვა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ეს ღონისძიება არის ერთ-ერთი შედეგი და რეალიზაცია 2 თვის წინ საქართველოში გამართული ევროპის უროლოგიის საბჭოს გასვლით სესიისა, რომელიც ასევე გაშუქდა თქვენი გადაცემის მიერ და ამაზე მადლობას გეუბნებით. სწორედ ამ მნიშვნელოვანი ღონისძიებების მიერ დასახული ამოცანების რეალიზების ერთ-ერთი გამოხატულება იქნება სწორედ ეს ორდღიანი სამეცნიერო ფორუმი. ეს ღონისძიება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი შეიძლება ეტაპურიც ქართული უროლოგიის ისტორიაში ნამდვილად და შეიძლება ზოგადად მედიცინაშიც, ქართული მედიცინისთვისაც რამოდენიმე მიზეზის გამო. მე ჩამოთვლი რამოდენიმე ძირითად მიზეზს, რაც გამოარჩევს ამ ღონისძიებას თავისი მნიშვნელობით. პირველ ეს არის ის, რომ როგორც უკვე აღინიშნა და როგორც ითქვა, ეს იქნება მულტიდისციპლინარული შეხვედრა. ანუ ეს იქნება სხვადასხვა სპეციალობების, ვიწრო სპეციალობების ექიმებისა და მეცნიერების ერთობლივი შეხვედრა. აქ არ მიიღებენ მხოლოდ მონაწილეობას მხოლოდ უროლოგები. აქ იქნებიან ასევე სხვა სპეციალობის წამყვანი ექიმები საქართველოსდან, ქართველი სპეციალისტები, რომლებიც მუშაობენ ამ დარგში და რომელიც წარმოადგენენ ჩვენს მომიჯნავე სპეციალობას. მაგალითად, როგორიც არიან სხიური თერაპევტები, როგორიც არიან ქიმიოთერაპევტები, ეგრეთ წოდებული სამედიცინო ონკოლოგები, როგორიც არიან რადიოლოგები, ანესთეზიოლოგები და რეანიმატოლოგები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მსმენელმა უნდა იცოდეს, რომ თანამედროვე მიმდინარეობა მედიცინაში, თანამედროვე სამედიცინო პრაქტიკა არის მულტიდისციპლინარული მიდგომა, რაც ნიშნავს, რომ ერთი ექიმი უკვე აღარ მართავს და აღარ მკურნალობს ყველა დაავადებას. მედიცინა თავის განვითარებით წავიდა ვიწრო სპეციალიზაციისკენ, იყო გახსოვთ ეგრეთ წოდებული ზოგადი პროფილის ექიმები და შემდეგ წავიდა ვიწრო სპეციალობისაკენ. ეხლა თანამედროვე თაობა არის თანამედროვე მიდგომა არის სხვადასხვა ვიწრო სპეციალობის ექიმის ერთობლივი კოოპერატიული მუშაობა და ამის შედეგად უკეთესი შედეგების მიღწევა. სწორედ აი ესეთი ღონისძიება იქნება ეს. ეს იქნება ყველაზე მასშტაბური სამეცნიერო და პრაქტიკული ღონისძიება ქართული უროლოგიის ისტორიაში ნამდვილად თავისი მონაწილე პრეცედენტი არის რაოდენობის და იყო მცირე არ ჩვენ გქონდა ამ მასშტაბის
უროლოგიაში ნამდვილად არ ყოფილა და მე ვფიქრობ ქართულ მედიცინისთვისაც ეს იქნება სამაგალითო, შეიძლება სხვაგან იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იქნება სამაგალითო თავისი მნიშვნელობით. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ის არის, რომ ამ ღონისძიებაზე, როგორც უკვე ითქვა, ჩვენ უკვე გამოვაცხადეთ 2018 წელი საქართველოს უროლოგთა ასოციაციამ გამოვაცხადა 2018 წელი ონკოლოგიური დაავადებების წლად და ონკოლოგიური დაავადებების მართვის წლად. სწორედ ამ ღონისძიებაზე ჩვენ შევჯერდებით და დავსახავთ უკვე კონკრეტულ იმ აქტივობებს და იმ ღონისძიებებს, რომელიც 2018 წლის განმავლობაში გატარდება ჩვენს მიერ საქართველოს უროლოგთა ასოციაციის მიერ იმისათვის, რომ აი ამ პაციენტების მართვის და მათი მკურნალობის პრინციპები გაუმჯობესდეს და შესაბამისად ამ პაციენტების მოვლა გაუმჯობესდეს. ამ კონფერენციაზე მხოლოდ ასოციაციის წევრები რა პრინციპით მოხდება შეკრება და დაგეგმვა ამ ყველაფრის და რამდენად იქნება რაიმე სახის რეკომენდაციები მათ შორის თქვენი უცხოელი კოლეგებისაგან ან გამოცდილება ასეთი მიმართულებით. გეგმა როგორი ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა. აღნიშნულ ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებს საქართველოს 20 წამყვანი სამედიცინო დაწესებულების წამყვანი სპეციალისტები. სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულების და ეს არ არის მარტო თბილისი, ეს არის პრაქტიკულად მთელი საქართველოს თბილისიდან თქვა ბათუმის ჩათვლით და ასევე აღმოსავლეთით. ეს იქნება ერთობლივი სამედიცინო ღონისძიება, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს 6 სამედიცინო პროფესიული ასოციაციის წარმომადგენლები, ანუ იქნებიან საქართველოს უროლოგთა ასოციაცია ერთი და მსგავსი სამედიცინო პროფილური ასოციაციები 6 სხვადასხვა. ანუ ეს იქნება ესეთი შეჯერებული ერთობლივი სამედიცინო ღონისძიება. პლუს როგორც უკვე აღნიშნა, ჩვენ გვაქვს ევროპის უროლოგიის სკოლის, გვექნება ევროპის უროლოგიის სკოლის გასვლით წესია, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროპის წამყვანი ექსპერტები კონკრეტულად ონკოუროლოგიის დარგში ნახევარი დღის განმავლობაში ჩაატარებენ ესეთ ლექცია სემინარებს საგანმანათლებლო ტიპის ღონისძიებებს ონკოუროლოგიური დაავადებების მართვის თანამედროვე პრინციპების შესახებ. ეს განსაზღვრავს სწორედ იმას, რაც მე შემდგომში მინდოდა მეთქვა, რომ ერთ-ერთი კიდევ რითი იყო გამორჩეული ეს ღონისძიება, რომ მას ექნება ძალიან ძლიერი და დიდი საგანმანათლებლო მნიშვნელობა ჩვენი ახალგაზრდა თაობის ექიმებისათვის. საქართველოს უროლოგთა ასოციაცია მუდმივად ფიქრობს და არა მარტო ფიქრობს, არამედ პრაქტიკულად ახორციელებს და აქტიური ამემართულებით ჩვენი ახალგაზრდა თაობის ექიმების სწავლა-განათლებაში და აღზრდაში. აი ამ მოდი ეს ნაწილი ბოდიში გიორგი, ესეთი ჯაჭვით მინდა რომ განვიხილოთ ექიმებისთვის რა შეიცვლება ამ ახალი გადაგეგმარების შემდეგ, ვინც ამ მიმართულებით მუშაობენ და პაციენტებისათვის, რომლებსაც თქვა დახმარება დაჭირდებათ. ამ ღონისძიებაზე ჩვენ სხვა სპეციალობის ექიმები, რომლებიც შევხვდებით, ერთობლივად განვიხილავთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ონკოლოგიური უროლოგიური დაავადებების მართვის პრინციპებს. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შევჯერდებით ერთ საერთო პრინციპზე ამა თუ იმ დაავადების, რომელიმე ონკოლოგიური კონკრეტულად რომ ავიღო დაავადების მართვის პრინციპებზე. ეს არის ძალიან მიდგომებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება უნიფიცირებული მეთოდიკა დაავადებების მართვისა ქვეყნის მასშტაბში და ეს იქნება დაფუძნებული, ეს არ იქნება რა თქმა უნდა ჰაერიდან მოტანილი, ეს იქნება დაფუძნებული იმ თანამედროვე პრინციპებზე, რაც დღეს არის და ხორციელდება ევროპაში, კონკრეტულად ევროპის უროლოგთა ასოციაციის, ევროპის ონკოლოგთა რადიოლოგთა ასოციაციების მიერ. გარდა ამისა, საქართველოს უროლოგთა ასოციაციამ უკვე შექმნა ჩამოყალიბდა და მიმართულებით ძალიან აქტიური მუშაობა მიმდინარეობს დაავადებების მართვის ეროვნული გაიდლაინებისა და პროტოკოლების შესახებ. ჩვენ ამსმენელად უნდა იცოდეთ, რომ საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო ძალიან აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით, რომ დაინერგოს სამედიცინო პრაქტიკაში ეროვნული გაიდლაინები და პროტოკოლები. სწორედ ეს არის ის, რაც არის მნიშვნელოვანი, ანუ უნიფიცირებული თანამედროვე მართვის პრინციპები მედიცინაში. ავიღოთ ერთი რომელიმე კონკრეტული დაავადება, რომელიც უნდა იყოს ნამკურნალები ერთნაირად თბილისში, ქუთაისში, ზუგდიდში, ბათუმში თუ გურჯაანში. არ აქვს მნიშვნელობა. რატო არის ეს მნიშვნელოვანი? პაციენტისთვის რა? პირველ რიგში ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოხდეს ამ დაავადების სწორი მართვა. ანუ ეს არ უნდა იყოს დამყარებული და დამოკიდებული ექიმის იმპროვიზაციაზე, ინიციატივაზე, მის აზრზე, ფიქრზე, რაც არ უნდა ჭკვიანი და განათლებული ექიმი იყოს. არავინ შეურაცხყოფას ამ შემთხვევაში არ აყენებს მის ცოდნასა და ინტელექტს. არამედ ეს უნდა იყოს დაფუძნებული მტკიცებულებებზე. ეს უნდა იყოს დაფუძნებული იმ მტკიცებულებებზე, რაც დღეს საერთაშორისო მედიცინას აქვს. ანუ აი ეს მკურნალობის მეთოდი ამ დაავადებაში არის საუკეთესო. და უნდა იყოს ის. არ უნდა იყოს ის, რომელიც თქვა არ არის მტკიცებულებებზე დაფუძნებული. აი თქვენ ახსენეთ საერთაშორისოც და 19 ქართული წამყვანი სამედიცინო დაწესებულების გარდა, კლინიკის წარმომადგენლების გარდა, საერთაშორისო აი ამ ფორუმის ფარგლებში ჩამოდიან სოფლიო დონის ექსპერტები ონკოუროლოგიის მიმართულებით გერმანია, ავსტრია, ჩეხეთი, იტალია, რუსეთი, დიდი ბრიტანეთი,
შტამბეჭდავი ჩამონათვალია და გეოგრაფია. ის რაც უნდა გაითვალისწინონ ქართველმა ექიმებმა გაიდლაინების თუ მიდგომების სახით და თქვენ ჩამოთვალეთ თქვათ კონკრეტული ქალაქები. ნიშნავს თუ არა რომ გამოცდილების გაზიარების გარდა ამ ბატონების და ქალბატონების მხრიდან რომლებიც ეწევიან საქართველოს დეკემბრის დასაწყისში მათთვისაც გასათვალისწინებელი იქნება ეს მიდგომები. გულისხმობ საერთაშორისო ასპარეზზე ის რისი შეთანხმება შეჯერებაც მოხდება აქ. თუ ეს უკვე მოხდა იქ და ჩვენ მხოლოდ უნდა დავეცი. არა, მე იმედი მაქვს რომ კი მე ჩამონათვალს დავუმატებდი ჰოლანდიას, თურქეთს და სასამართლოს რომელიც უცებ ესე რაც მომივიდა აზრად. ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს ამ ღონისძიების ფარგლებში ერთობლივი სამეცნიერო კონსულტაციები. ანუ აქ იქნება ეგრეთ წოდებული case discussion ქვია, ანუ საინტერესო სამეცნიერო შემთხვევების ანალიზი, სხვა დაავადებების და თქვათ იშვიათი რთული გართულებული შემთხვევების ერთობლივი, აი კონსილიუმის ტიპის განჯები და ერთობლივი დისკუსიები ამა თუ იმ აქტუალურ საკითხებზე. ეს წარმოაჩენს ქართულ მედიცინას, ქართულ უროლოგიასა და ონკოუროლოგიას, ასევე ევროპის დონეზე და ჩვენ ამ სპეციალისტებთან ერთად განვიხილავთ ამ შემთხვევებისა და ამ დაავადებების მართვის პრინციპებს. ეხლა, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ რაღაც თქვათ ეროვნულ პროტოკოლებზე, ეს რა თქმა უნდა არნიშნავს ერთ-ერთზე ევროპული პროტოკოლების ან ამერიკული პროტოკოლების თქვათ გადმოტანას, მათ გადათარგმნას და 100%-ით მათ დანერგვას და კალკირებას. ეს გულისხმობს მათ ადაპტირებასაც, რა თქმა უნდა, ლოკალური გარემოებებიდან გამომდინარე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. წინამდელ შემთხვევაში იქნებოდა მსოფლიოს შემუშავებული ერთი ესეთი პროტოკოლი გაიდგინა და ყველა ამას გადათარგმნიდა და მიიღებდა. ეს ესე არ არის ამერიკული, არის ევროპული, ევროპელებს შიგნით აქვთ კიდევ სხვა ქვეყნებს თავიანთი ეროვნული რამოდენიმე ესეთი მსგავსი მართვის პროტოკოლები და გაიდლაინები და იგივეს ვაპირებთ ჩვენ ვაპირებთ რომ ის თქვათ ძირითადი პრინციპები რაც არის დღეს დაფუძნებული მტკიცებულებებზე მედიცინაში მოვახდინოთ მათი გადმოთარგმნა და ამასთან ერთად ადაპტირება ლოკალურ გარემოსთან ჩვენს ადგილობრივ ქართულ სამედიცინო სიტუაციას. ანუ მოხდება მათი როგორც გადმოთარგმნა, გაზიარება, ისევე მათი აუცილებლად ადაპტირება, რაც გულისხმობს შევსებას, შეცვლას და ასე შემდეგ. ბატონო, ჯამში რამდენ სტუმარს ველოდებით, ქვეყნების რაოდენობა ჩამოვთვალეთ, თქვენ შემივსეთ, ისიც ნაწილი, როგორც მივხვდი, წარმომადგენლობითობა გასაგებია, მაგრამ ჯამში რამდენი დელეგატი მოიყრის თავს ქართული მხარის გარდა გულისხმობ საერთაშორისო ჩვენ იცით ეს ძირითადად ეს არის ქართული ფორუმი და ღონისძიება. ანუ ეს არის ჩვენი ეროვნული ყოველწლიური სამეცნიერო კონგრესი საქართველოს უროლოგთა ასოციაცია, რომელიც გაიმართა შარშან-შარშანწი გაიმართება გაიზარდა იმის შემდეგაც. ანუ აქ ძირითადი წამყვანი ბრჭყალებში მონაწილეები აქტორები ვართ ჩვენ ქართველი ექიმები და ჩვენი ფორუმია ესე ვთქვათ. ამიტომ ჩვენ გვეყოლება 12 სხვა ქვეყნის წარმომადგენელი, ну დაახლოებით ამდენივე ალბათ დაახლოებით ესე 15 სტუმარი, მაგრამ ძირითადი წამყვანი ძალა ვიქნებით ჩვენ ქართველი ექიმები, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ღონისძიება, ჩვენ მათგან მოვისმენთ ყველასგან თითო მათ თქვათ პრეზენტაციას, ლექციას, რაღაც თქვათ საგანმანათლებლო აქტივობას, მაგრამ ძირითადი მუშა იქნებიან ქართველი ექიმები, რომლებიც წარმოადგენენ თავიანთი კვლევის შედეგებს, წარმოადგენენ თავიანთ გამოცდილებას, თავიანთ მონაცემებს სხვა კლინიკების. ეს არის საინტერესო. ეს არის ის, რაც მნიშვნელოვანია ზოგადად მედიცინაში, რომ ჩვენ ლოკალური თქვათ სფეროს წარმომადგენლები, ქართველები შევჯერდეთ ამ ძირითად პრინციპებზე, ერთმანეთს გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება და მე დღის ბოლოს at the end of the day როგორც ვიტყვიან შევთანხმდეთ რაღაცაზე, რომ აი ამას ვაკეთებთ ეს არის არ უნდა იყოს ეროვნული სამეცნიერო ღონისძიება ისე რომ უცხოელი დელეგატების რაოდენობა აღემატებოდეს ლოკალურს, მაშინ ეს იქნება ნონსენსი აბსოლუტურად. ტიპიურად განსხვავებული ფორმატი იქნება. რა თქმა უნდა, ეს აბსოლუტურად სხვა იქნება და მისი ეფექტურობა ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ იქნება. ეს არის ქართული უროლოგიის და მისი მომიჯნავე სპეციალობების ძირითადი ღონისძიება, სამეცნიერო კონგრესი, რომელიც კიდევ ერთხელ წელს მიეძღვნება ონკოუროლოგიას და იქნება გამორჩეული ბევრი ნიშნით. წარმატებებს გისურვებთ. 2018 წელი, როგორც საქართველოს უროლოგთა ასოციაციის თავმჯდომარე ბრძანა, უროლოგთა ასოციაცია ონკოუროლოგიის წლად აცხადებს დეკემბრის დასაწყისში. კი, ძალიან საინტერესო ფორუმი გაიმართება. ჩვენ მოგაწყვეტ დამატებით ინფორმაციას ამ ფორუმის მიმდინარეობაზე და რასთავარია მის შედეგებზე. მადლობა ბატონ არჩილ-ჩხოტუას. ახლა შოთასკენ ვინაცვლებთ სავალითო მიმოხილვით და შემდეგ უკვე გავაგრძელებთ ჩვენს გადაცემას.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დოლარი გაძვირდა ძირითადი ვალუტების მიმართ გუშინ, ამის მიზეზი ეკონომიკური მაჩვენებლებია. ამასთან იმოქმედა ფედის ახალი მმართველის ჯერომ პაუელის გამოსვლამაც. დავიწყოთ ეკონომიკური ნაწილით. საუკეთესო ამბავი გუშინ ის იყო ამერიკაში, რომ მომხმარებლის ნდობის ინდექსი ნოემბრის განმავლობაში პროგნოზირებულზე მეტადაა გაზრდილი. იყო ნაკლებ სახარბიელო მონაცემებით, მაგალითად კომერციის დეპარტამენტის ცნობით გაუარესებულია იმპორტ-ექსპორტის ბალანსი ამერიკაში. ძირითადად ინდუსტრიული და სამხმარებლო საქონლის იმპორტის მატების გამო, რაც შეეხება ჯერომ პაუელის გამოსვლას, მან თქვა, რომ მოსალოდნელია რეფინანსირების განაკვეთის გაზრდა. როგორც ჩანს, მონეტარულ პოლიტიკაზე ისიც ჯენეტ იელენის შეხედულებებს გაიზიარებს, მისგან ზუსტად ამას ელოდნენ. საბოლოო ჯამში ევრო ოდნავ გაიაფთა და დოლარი და 18.9 ცენტი ღირს გირვანქა სტერლინგი გაძვირდა, რადგან ბრიტანეთმა საბოლოოდ ევროკავშირის წარმომადგენლებთან შეთანხმებას მიაღწია ბრეგზიტის სამოქმედო გეგმაზე და ერთი გირვანქა სტერლინგის ფასმა დოლარსა და 33.9 ცენტს ამის შემდეგ მნიშვნელოვნად გადააჭარბა, თუმცა დოლარმა მოიგო იაპონური იენთან ერთი დოლარის ფასი 111-დან 111.9 იენამდე გაიზარდა. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, ბევრი რა გითხრათ, ორი ტვინი წავიღე იმის რეპორტინგით, როგორ მიდის საქმე იქითკენ, რომ ჩვენია გაკეთებული პროგნოზი, როცა დოლარი 7000 დოლარი არც ღირდა ახდებოდა, ჩვენ 15 დეკემბრამდე ვთქვით, რომ დოლარი 10000 დოლარს გადაცდებოდა, 29 ნოემბერს დღეს ეს უკვე მოხდა და ახლა მოვალით, რომ 15 დეკემბრამდე დოლარი 12000-მდე დაუბრკოლებულად ივლისს. ეთერიუმის მიმართ აქვე გავაჟღერეთ პროგნოზი, რომ მისი ფასი 500 დოლარს გადააჭარბებს. ახლა იგი 490 დოლარი ღირს, ისიც ვთქვით, რომ ლაიტკოინი ყველა დროის რეკორდს მოხსნის ამ მონაკვეთში და ასეც მოხდა, ლაიტკოინის ფასი დღეს 100 დოლარზე მეტია. ყურადღებას იქცევს რიპლის ზრდა, რომელიც უკვე 29 ცენტი ღირს, ბიტკოინ ქეშმა კი ბოლო 24 საათში ცოტა წააგო და მისი ფასი 1500 დოლარზეა. ბიტკოინის ზრდის ტემპი უფრო ნათელი რო გახდეს, აი დღეს 9-ის ნახევარზე რო ჩავხედე, იყო 10400 დოლარი და ახლა უკვე 10700 დოლარს აჭარბებს მისი ფასი, ამიტომ ძალიან მოსალოდნელია, რომ ეს 12000-იანი მაილსტონიც აუცილებელიც ხდება შენი იდეის განხორციელება სავალუტო მიმოხილვაში დავაშორიშოროთ ვალუტები და კრიპტოვალუტები, იმიტომ რომ ორივე საოცრება ხდება. მეტი დრო არა, მნიშვნელობა მისი ძალიან იზრდება ისე როგორც ინტერესი. ანუ ეხლა რო ვკითხულობ ბიტკოინის შესახებ, ბოლო ამ ასე ვთქვათ ტრიუმფალური მარშის შემდეგ მონაცემების პროგნოზებს და ასე შემდეგ, ანუ ყველა ასე ვთქვათ ანალიტიკოსი თანხმდება იმაზე, რომ ბოლოდროინდელ გაძვირებას იწვევს fear of missing out, ანუ იმის შიში, რომ ხალხი რაღაცას დააკლდება. ესეც რა თქმა უნდა სპეკულაციის ნაწილია, თუნდაც ამით მომხმარებლების მოზიდვა ბიტკოინისთვის და ამის გამო ფასის ზრდა, მაგრამ ფაქტია, რომ მედია ამ ფასის ზრდაში ძალიან დიდ როლს ასრულებს, შეიძლება არაპატიოს ან როლსაც და ამას მოყვება კორექცია, მაგრამ ამ კორექციის ამბავიც ისე არის, რომ როცა სიტყვაზე 30-ან 40%-ით ახლა გაიაფთება ბიტკოინი და სიტყვაზე 6000-მდე ჩამოვა, ეს კიდევ უფრო მეტ მომხმარებელს მოიზიდავს, რომ იაფად შევიძინა და მერე კიდევ დაიწყება უფრო დიდი აღმასვლა ზევით, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ჩავებათ ამ ფერხულში. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ მოკლე რეკლამაზე გავდივართ და აბა თუ იცით რეკლამის შემდეგ რაზე ვისაუბრებთ? სპორტული მარში იწყება. კალათბურთზე სულ დაბალი ბიჭები, მაღალი იდეებით, ნარჩევი ხალხი, კარგი ხალხი. ზაზა აბაშიძე, ბექა ბაციკაძე და შიო ხეცურიანი. სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის სტუდიაში დაგველოდეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. დეკემბერში საქართველოს კალათბურთის ფედერაციაში პრეზიდენტის არჩევნები გაიმართება და ცხადია, მას საქმიანი დილის სპორტული რუბრიკა გვერდს ვერ აუვლიდა და დღეს სწორედ ამ საკითხზე ვისაუბრებთ კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის ერთ-ერთ კანდიდატთან, შიო ხეცორიანთან ერთად, რომელსაც მივესალმებით და სანამ ბექაბაციკაძე შემოგვიერთდება რუბრიკის პარტნიორი და წამყვანი, იქამდე მე დავიწყებ რუბრიკას და პირდაპირ გადავალ შიო ხეცორიანთან. პირველ რიგში სანამ გეგმებსა და გამოწვევებზე გადავიდოდეთ, შევაფასოთ ნაკრების გამოსვლა, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ იყო და ბოლო თამაში სერბეთში წარიმართა, რა შეფასებას გავუკეთებთ და პლუსები და მინუსები მოკლედ რო გითხრათ, რაც თქვენ დაინახეთ და შემდეგ უკვე საქმიან ნაწილზე შეგვიძლია გადავიდეთ. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. რაც შეეხება ეროვნული ნაკრების ბოლო ორ თამაშს გერმანიასთან და სერბეთთან, მნიშვნელოვნად გადახალისებული შემადგენლობით იყო საქართველოს ნაკრები. ბევრი კალათბურთელი არ იყო ევროლიგის ტურნირის გამო, ზაზა და ვიქტორი ცნობილი მიზეზების გამო არ იყვნენ. შესაბამისად, ბევრი ახალი სახე იყო. მე ვიტყოდი, რომ გამორჩეული რაც იყო და რაც მისასალმებელი იყო, ის ბრძოლის უნარიანობა, რაც ბიჭებმა გამოაჩინეს, ის მონდომება და შეიძლება ითქვას, ორივე გუნდს თანაბრად ვეთამაშეთ პირველი ტაიმების განმავლობაში. მეორე ტაიმში გარკვეულმა ორივე შემთხვევაში გარკვეული პრობლემები შეგვექნა. გერმანიასთან მეტად უკეთესად ვითამაშეთ, სერბეთთან მეორე ნახევარი მნიშვნელოვნად ჩავაგდეთ, თუმცა მე ვიტყოდი, რომ ბეჭოს მაინც მადლობა უნდა უთხრათ ამ შემადგენლობით, ამ ახალი სახეებით, იმ ბრძოლისთვის, რაც მათ როგორც იბრძოლეს მათ ამ გუნდებთან. პრინციპში არჩევნების ნაწილზე რო გადავიდეთ, ნელ-ნელა ადამიანად რო ლიმინტირებულია ჯობია ამ საკითხებზე ვისაუბროთ. სანამ უშუალოდ თქვენ გეგმებზე გადავიდოდეთ, ძირითადი გამოწვევები, რაც დღევანდელ ქართულ კალათბურთში დგას, რა მიმართულებები არის ეს და აი ყველაზე პრიორიტეტული რომელია თქვენი გადმოხედვით აი ამ ჩამონათვალებად. ჩვენ როდესაც დავიწყეთ სტრატეგიაზე და განვითარების გეგმაზე მუშაობას, ვეცადეთ ყველა იმ სუბიექტს შევხედოთ, ვინც არის კალათბურთში ჩართული, მათ შორის როგორც თბილისში, ისე რეგიონებში. მე ვიტყოდი, რომ მთავარი გამოწვევა დღეს ქართულ კალათბურთში ეს არის რეგიონებში არსებული მდგომარეობა. რეგიონებში, სადაც მუნიციპალიტეტებში, სადაც კალათბურთი არის დღეისათვის არ არის იმდენად განვითარებული, როგორც ჩვენ გვინდა რომ იყოს განვითარებული. კომპლექსურად კალათბურთი არ ვითარდება ისე რამდენადაც ეროვნული ნაკრები არის წარმატებული. პრობლემაა ბავშვთა კალათბურთში მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არ ხდება იმ ახალი თაობების გაზრდა შესაბამის როგორც უნდა გაიზარდოს. პრობლემა არის საჯების, მცნელების, პრობლემაა ინფრასტრუქტურის მხრივ, პრობლემაა დაფინანსების და ამ დაფინანსების სწორი ანუ პრაქტიკულად ქართული სპორტის კლასიკური ამბავი, როცა პრობლემა ყველა მიმართულებით არის თითქმის და კომპლექსური პრობლემა არის, ეს არ არის ერთი მიმართულებით იყოს პრობლემა, აქ არის ეს კომპლექსური პრობლემა და ასევე პრობლემაა, რა თქმა უნდა, ის მართლობა, რომელიც დღეს ფედერაციის ხელმძღვანელობა ახორციელებს. პრინციპში მე თვალს ვადევნებდი ეს თელი ეს პროცესი, რაც დაიწყო საარჩევნო მარათონიდან და ერთ-ერთი პირველი იყავით, ვინც ესეთი მსუყე საარჩევნო გეგმა დადო, რომელიც არა 1 და 2 წლიან, არამედ 10 წლიან გეგმასაც კი მოიცავს თავის შინაარსში. აი უფრო დეტალურად გადავიდეთ თქვენი გეგმის ნაწილზე, რაც კონკრეტული მიმართულებები, აი კონკრეტულად რას აპირებს, წეგან უკვე ვისაუბრეთ, რაც გლობალურ მარტივზე პრობლემების მხრივ. აი ამ გამოწვევების გადაჭრა როგორ გესახებათ, რომ შეგიძლიათ თქვენვე დაასახელოთ რამდენიმე ძირითადი მიმართულებით. ჩვენი სტრატეგიის მთავარი მიზანი არის ვაქციოთ კალათბურთის ცხოვრების წესად და ამისთვის ჩვენ აუცილებლად გვჭირდება კალათბურთელების რაოდენობის გაზრდა, მასობრიობის გაზრდა კალათბურთელებში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ფაქტორები ის, რომ დღეს საქართველოში არის მხოლოდ 4000 კალათბურთელი, ანუ ჩვენ შევადარეთ სხვადასხვა საკალათბურთო წამყვან ქვეყნებს, მაგალითად ისეც როგორც არის სლოვენია და ლიტვა, ჩვენთან 846 მოსახლეზე მოდის ერთი კალათბურთელი, სლოვენიაში 205 მოსახლეზე მოდის ერთი კალათბურთელი და ლიტვაში 100 მოსახლეზე მოდის ერთი კალათბურთელი. იგივე ესპანეთიც ვნახეთ და იქ 100 მოსახლეზე მოდის ერთი კალათბურთელი. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ რაოდენობრივად გავზარდოთ კალათბურთელების რაოდენობა. მას შემდეგ ეს არ შეიძლება რომ მხოლოდ კალათბურთელები გაიზარდოს, ამასთან ერთად უნდა გაიზარდოს მცველების რაოდენობა და კვალიფიკაცია, მსაჯები იყოს შესაბამისი. ინფრასტრუქტურა ჭირდება, რა თქმა უნდა, გაზრდილი რაოდენობა კალათბურთელების. დღეს ინფრასტრუქტურის მხრივ პრობლემები გვაქვს. ჩვენი წარმოდგენით სკოლების ინფრასტრუქტურის განახლებით, არსებული ინფრასტრუქტურის განახლებით, ეს ფინანსურადაც ბევრად დანაზოგი იქნება სახელმწიფოსთვის, ქვეყნისთვის და არ იქნება დიდი ხარჯი, უფრო მარტივად მისაღწევია, ვიდრე თქვა ახალი დიდი დარბაზებზე ინიციატივა, რომ ახალი დიდი დარბაზები ავაშენოთ.
ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მწვრთნელების საკითხი და ერთ-ერთი დიდი გამოწვევა ქართული კალათბურთისთვის იქნება მწვრთნელები, იმიტომ რომ ახალ თაობას ბავშვებს სჭირდებათ კვალიფიციური მწვრთნელები. ხო არ იგეგმება გარკვეულწილად უცხოეთში გაშვება, თანამედროვე დასავლური ცოდნის ჩამოტანა, რაიმე კუთხით რა თქმა უნდა, ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ კომპეტენცია უნდა მივიღოთ როგორც უცხოეთიდან, კომპეტენცია უნდა ავამაღლოთ ადგილობრივზე, ბევრი გამოცდილი მწვრთნელი ყავს, რომელთაც გვაქვს სურვილი და თავისი კომპეტენცია ადგილობრივმა გადაცემს როგორც რეგიონში, ისე თბილისის მასშტაბით. მნიშვნელოვანია ჩვენთვის უცხოელი მცველების თანამედროვე წამყვანი მცველების გამოცდილების გაზიარება, ასევე გარკვეულ პრაქტიკებზე გაშვება რამოდენიმე თვის გრძელვადიანი მივლინების სახით ჩვენი ქართველი მცველების სხვა გუნდებში. იგივე მიმართულებით აი ახალგაზრდა კალათბურთელებზეც ხო არ გაქვს ჩანაფიქრი, იმიტომ რომ მე მახსოვს პრინციპში მოქმედი კალათბურთის ფედერაციამ გააკეთა ესეთი პროგრამა, რომელიც კრიტიკის ქარცეცხლში მოყვა, ამ შემთხვევაში ბასკონიაში გაშვებულ ქართულ ახალგაზრდა კალათბურთელებს გულისხმობ. ზოგადად, ნუ აქ ბევრი კრიტიკოსი იყო და ამის დეტალებში აღარ შევალ, უბრალოდ კალათბურთელებზეც ხო არ იგეგმება გარკვეულწილად ეს რამდენიმე თვიანი ან თუნდაც მოკლე პერიოდით უცხოეთში წასვლა, ან უცხოელი ტრენერების ჩამოყვანა და კემპებში მათი ჩართულობა, ასე ვთქვათ. ბასკონის ხელშეკრულებას მცირედით შევეხები მეც, ეს თვლი რომ არის ძალიან ცუდი ხელშეკრულება, ეს არის მავნებლობა ქართული კალათბურთის წინაშე, რადგანაც საქართველოში არც ერთმა ფედერაციამ სპორტის არ უნდა ჩადოს ინვესტირება უცხოელი ბავშვების განვითარებაში. ამ შემთხვევაში ბასკონის კონტრაქტში ჩვენ ვაფინანსებთ მინიმუმ 9 უცხოელ კალათბურთელს, როდესაც ქართველი ბავშვი იქ არის დღეის მდგომარეობით მაქსიმუმი რაოდენობა და ეს არის 6. შესაბამისად ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია უცხოელი ბავშვების გაზდაში რაღაც ჩამოყალიბებაში კალათბურთელად იხარჯებოდეს ქართველი გადასახადის გადამხდელთა თანხები. მაშინ როდესაც ერთ მხრივ ეს არის ჩვენთვის მიუღებელი, მეორე მხრივ იმაზეც უნდა დაფიქრებულიყო მოქმედი ფედერაციის ხელმძღვანელობა, როდესაც სხვა ქვეყნის წარმომადგენლებს დიდან იჭერა ბავშვებს აძლევს საშუალებას არაშენი ქვეყნის რამე სხვა ქვეყნსაც რო გაიზრდება ის ბავშვი ეროვნული ნაკრებების დონეზე შენაკრებს ეთამაშება და შეიძლება წარმატებით მოგიგოს. უცნაური მოდელია, რატომ უნდა დააფინანსო უცხო ქვეყნის, ანუ ეგეთი რაც მე არ მახსოვს. ანალოგი ნამდვილად არ აქვს სოფლიოში, მიუხედავად იმისა, რომ ამტკიცებენ, რომ ეს არის ძალიან კარგი ხელშეკრულება, თუ ეს ძალიან კარგი ხელშეკრულება 3 წელია ეს ხელშეკრულება მიმდინარეობს და როგორც საუკეთესო პრაქტიკას სხვა ქვეყანას გაიზიარებდა. ფაქტიც ის, რომ არავის არ გაუზიარებია, ესეც ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორია ერთ-ერთი შეფასების. კიდე ერთი ნაწილი პრინციპში ასაც ყველა იკითხავდა და სპორტთან მიმართებაში უკვე ფინანსები ძალიან სენსიტიური საკითხი გახდა ქართულ საზოგადოებაში. ერთია გეგმები, რომლებიც გაწერილი გაქვთ, ცხადია მნიშვნელოვანია, მეორეა ამის დაფინანსება, როგორ უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, ფულის აკუმულირება, რომ შესრულდეს ეს პროგრამა და დაახლოებით რა თანხებზე არის საუბარი, რაც საჭირო არის თქვენი პროგრამის სრულყოფისთვის. ჩვენი კვლევებით დღეს საქართველოში 2016 წელს მაგალითისთვის დაახლოებით 10.300.000 დაიხარჯა კალათბურთში. აქედან 9.900.000 არის სახელმწიფო დაფინანსება, 7.900.000 ცენტრალური ხელისუფლების, 2 მილიონი დაახლოებით ადგილობრივი მუნიციპალიტეტების. ესეც ნათლად ჩანს, რომ 94%-ია ეს საერთო დაფინანსების 94% არის დღეს კალათბურთში სახელმწიფო დაფინანსება. მხოლოდ 6%-ია კერძო ბიზნესიდან, საერთოდ არ არის ჩართულობა საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების. ჩვენი წარმოდგენით ბიზნესის და საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების ჩართულობის შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ, რომ დაახლოებით ამ 10 წლის განმავლობაში 7-ჯერ გაიზარდოს კერძო ბიზნესის ჩართულობა, დამოკიდებულება სახელმწიფოზე მნიშვნელოვნად შემცირდეს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მიუხედავად იმისა, რომ ინტერესის მქონია ცალსახად სახელმწიფო, იმიტომ რომ სპორტის განვითარება და ჯანსაღი ცხოვრების წესის განვითარება სახელმწიფოს ერთ-ერთი პრიორიტეტია, ჩვენ ნამდვილად ვთვლით, რომ დამოკიდებულება სახელმწიფოზე არა 94% უნდა იყოს, არამედ მაქსიმუმ 75%. მე პრინციპში უკვე თავს არ გავცნობ, იმიტომ რომ ბექაპაცი კაცებს შემოგვიერთდა სპორტის რუბრიკაში და პერსონალურად ვარ. კომერციალიზაციაზე ვსაუბრობდით ამ რაღაცები გამოტოვა, მაგრამ ბოლო ნაწილს ასე ვთქვათ შევესწარი. კომერციალიზაცია პრინციპში ჩვენს გვისაუბრია, რომ იგივე რაგბში, იგივე ფეხბურთში ყველაზე მნიშვნელოვანი სპორტში დღეს არის ეს. აი როგორ უნდა მოხდეს აი 94%-იანი წილის შემცირება? რის ხარჯზე, რა პროგრამების ხარჯზე ან რა მიმართულებით? მნიშვნელოვანია, რომ ჩავართოთ ბიზნესი, როგორც აღნიშნეთ და ჩვენ ბიზნესს უნდა შევთავაზოთ შესაბამისი პროექტები, რომელიც მათ დააინტერესებს. ჩვენი აზრით ის დრო, რომ მიხვიდე ბიზნესმენთან და თხოვო, რომ მოდი რა ბანერი დადგი და ამაში ფული გადაგვიხადე, ეს წასულია. მე რო კალათბურთს თამაშობდი, აი ეს პერიოდია. ამიტომ შესაბამისად ზუსტად უნდა მოვარგოთ ის პროექტები. ჩვენს პროგრამის შემუშავებაში არაერთი ბიზნეს სექტორის წარმომადგენელი მუშაობდა, არაერთხელ განვიხილეთ რა პროექტი დააინტერესებდათ მათ. მაგალითისთვის შევთავაზეთ, თუ დააინტერესებდათ მათ, თქვა სპორტის სასახლეში ეროვნული ნაკრების თამაშის დროს, რომ მაიკებზე წინ ეხატოს საქართველოს ნაკრების დროშა და ეს ვიზუალურად წინიდან ძალიან კარგად ჩანს და უკან ეწეროს რომელიმე სპონსორის სახელი.
ბანერზე ყველამ უარი თქვა ამ ინიციატივაზე, ყველამ თქვა, მაგარი ინიციატივაა და იქნებ მოხერხდეს და გავაკეთოთ. ასევე ჩვენ გვინდა დავიწყოთ პროგრამა ფარი ყველა ეზოში. თავისთავად გვესმისო საკმაოდ დიდი ბიუჯეტიანი პროექტი იქნება, მაგრამ ბრენდირების შემთხვევაში კერძო ბიზნესი გამოხატავს ინტერესს და უკვე წინასწარი გარკვეული შეთანხმებები არსებობს, რომ მათ აქვთ ინტერესი, რომ თუ ეს იქნება ბრენდირებული რომელიმე კერძო ბიზნესისა, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ყველა ეზოში შედის უშუალო კონტაქტი აქვს თავის მომხმარებელთან, შესაბამისად ეს მათ ინტერესის სფეროს ანუ აქედან ერთი რომ ბიზნესის ჩართულობა გავიგეთ, მეორე ის რომ საყოველთაო კალათბურთი გავრცელება, ანუ სახალხოობა ერთ-ერთი ნაწილი იქნება თქვენი პროგრამის. აუცილებლად კალათბურთი არის ეს პრობლემა, აი ფეხბურთს საუბრობენ, რომ იმდენი ბავშვი არ ვარჯიშობს, არის კალათბურთს იგივე. ჩვენ განვიხილეთ ბავშვების რაოდენობა მნიშვნელოვნად დაბალი არის სხვა ჩვენთვის მისაბაძი ქვეყნა, კალათბურთში მისაბაძი ქვეყნებთან შედარებით და 846 მოსახლეზე ერთი ბავშვი მოდის ჩვენთან, 205-ზე ერთი ბავშვი, ერთი მოთამაშე სლოვენიაში და 100-ზე ლიტვაში ერთი. შესაბამისად, ჩვენი ინტერესი ზუსტად ის ქუჩის კალათბურთის განვითარებაც არის, იმიტომ რომ გჯერა რომ ჩვენი მთავარი მიზანი რაც არის ვაქციოთ კალათბურთის ცხოვრების წესად, ამის გარეშე რომ ქუჩის კალათბურთის სამოყვარულო კალათბურთის სკოლის და სტუდენტური განვითარდეს წარმოუდგენელი არის. ვითომეტეს იმ წარმატების ფონზე რაც იგეში ნაკრებს აქვს და პრინციპში როდესაც ნაკრები აქ თამაშობს თან სულ ისება ხომ არ მახსოვს რომ ეს რაღაც არიელი იყოს ტრიბუნები და ბიზნეს ინტერესს უნდა იყოს რომ მათი ჩართულობა იყოს მაქსიმუმად. კლუბები, ქართული კლუბები რამდენი არის კომერციული თუ ყველას ზუსტად აღარ მოსწონს მონაცემი დაახლოებით რა რაოდენობა. 3 კლუბი არის დღეს კერძო საკუთრება, ეს არის დინამო, ეს არის ოლიმპიი და ეს არის მგზავრები. დანარჩენი არის სახელმწიფო და პრინციპში ეს თავის დროზე შემუშავებული მოდელია მახსოვრებობექა სამინისტროებზე რო იყო მიბმული და შემდეგ გულშემატკივარი. თუმცა რეალურად არც ერთ სპორტში ნუ ამ მოდელმა არ მუშაობს. ხადია, ეს მუშაობს, უბრალოდ ხანდახან კალათბურთში ახლა გამონაკლისი არ უნდა იყოს ამ მოდელის მუშაობა. კი, გეთანხმებით. ნაკრების თამაშებზე თუ ისაუბრებთ. შეგვიძლია, პრინციპში ამ მხრივ შეგვიძლია უკვე მომავალი თამაშების რაღაც გარკვეულწილად იმ ნაწილზეც გადავიდეთ, ამდენად მნიშვნელოვანია. ეხლა პრინციპში ორი მარცხი განვიცადეთ უკვე და რას უნდა ველოდოთ და რა არის აუცილებელი აი შემდეგი თამაშებიდან პრინციპში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ევროლიგა შეთანხმდეს FIBA-სთან, იმიტომ რომ ამ ორი ორგანიზაციის ერთმანეთთან დამოკიდებულობის გამო თუ პრობლემების გამო ვერ ხერხდება კალენდარების თანხმედრაში მოყვანა და აქედან გამომდინარე ვერ ახერხებენ ევროლიგის მონაწილეები როგორც ჩვენ ნაკრებში ისე სხვა ნაკრებებში თამაშს. შესაბამისად აქედან მხოლოდ კალათბურთი ესე რომ ავიღოთ კალათბურთი ზიანდება. იმედია შეთანხმდება ეს ორი სტრუქტურა ერთმანეთთან. თუ ჩვენ მოგვეცას იმ შემადგენლობით თამაში, სრული შემადგენლობით თამაში, რაც თორნიკე შენგელია, გიორგი შერმადინი, დუდა სანაძე, გიორგი ცინცაძე, დუდა და გიორგი და ტრამვირებულები არიან დღესდღეობით, ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ გვაქვს გარკვეული წინსვლის შედეგი, იგივე ეს ბიჭები ახალი სახეები კალათბურთში, კალათბურთის ნაკრებში გვანახებენ, რომ მათ აქვს გარკვეული პერსპექტივა, რომ ამ ბიჭებთ გამოცდილ ადამიანებთან ერთად, კალათბურთელებთან მათ გარკვეული შედეგი აქვს. თუნდაც გაიზრდებიან და მე პრინციპში ვექა შენც ნახავდი, ბოქოლიშვილის თამაში გამოვარჩია განსაკუთრებით, რომ ძალიან თავზე რაც აიღო, პრინციპში ძალიან კარგი შედეგი ჰქონდა. ანუ სასროლი ეს როლა და ჩააგდო. ნამდვილად გამართულად ითამაშა, გარდა იმისა, რომ ჩააგდო, მოედანზე რო იდგა, გამართული გადაწყვეტილებებს იღებდა და ეს მისასალმებელია. ეს კარგია, როდესაც ყავს თქვა ძირითადი ხუთოვის შემადგენლობა, რომელიც არის გამოსტილი უკვე და მას უკვე სკამზე ადამიანები და მოთამაშეები, ვისაც სანაკრებო გამოსტილი გარკვეული დააგროვეს უკვე ამ თამაშებში, პირიქით უკეთესია, ხო? ანუ არ ვიცი შეთანხმება როგორ მოხდება ფიბასა და ამ შემთხვევაში ეს გეგმას დაუბრუნდები გამახსენდა, იმიტომ რომ ეს როდესაც კალათბურთს თამაშობდი, საჯები იყო მუდმივი პრობლემა საქართველოში, არ დავასახელებ, ჩემი მწვრთნელიც ბევრს ეჩხუბებოდა და მოკლედ ერთი გამოწევა იყო და აი საჯდა კორპუსის მიმართაც როგორც ხდება, იქნება გადამზადება გარკვეულწილად და დონის ამაღლება, ხო? საჯების პრობლემა ყველა სუბიექტს, ვისაც შევხვდით კალათბურთში, საჯების პრობლემა ყველამ დასახა, შენ როგორც გახსოვს, ჩვენც ყველას გახსოვს და დიდი ხანია საჯების პრობლემა დგას. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის რაოდენობა. კი, კვალიფიკაციაზე შეგვიძლია ამ შემთხვევაში ახლა ძირითადი პრობლემა არის რაოდენობა. 14 საჯია დღეს საქართველოში, საერთო ჯამში, რაც ძალიან ცუდია. საჯებს დღეს უწევთ, მაგალითად, ქუთაისში ჩავიდნენ ბავშვთა ლიგის კალათბურთი საჯო, გადავიდნენ წყალტუბოში ალიგა იმსაჯო და იმავე დღეს დაბრუნდნენ ქუთაისში სუპერლიგის თამაში იქცა. უკვე ვეღარ გთხოვ ისეთ ხარისხს თავისთავად ვერ მოთხოვ, როცა მესამე თამაშია სუპერლიგის თამაში და იქ საკმაოდ დაძაბულ თამაშს გარკვეულ შეცდომებს დაუშვებენ. ჩვენი წარმოდგენით მნიშვნელოვანია შემოვიღოთ ახალი
პროტოტიპი მსაჯების, რომ ანუ სტერეოტიპი, როცა მსაჯები არ იქნებიან პროფესიონალი მსაჯები, დღეს ჩვენი 14-ვე მსაჯი მხოლოდ საჯობით ირჩენს. ჩვენ გვინდა რომ არქიტექტორი იყოს მსაჯი, სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი იყოს, ბანკირი იყოს, მეორად პროფესია იყოს საჯობა. თუ გვინდა რომ მნიშვნელოვნად რაოდენობა გაიზარდოს, ამის გარეშე შეუძლებელია, ჩვენ ვერ შევძლებთ ჩვენი პროგრამით 100-ზე მეტი მსაჯი გვინდა რომ იყოს 10 წლის შემდეგ, ამას ფიზიკურად ვერ შევძლებთ თუ გვექნება ინიციატივა რომ ასივე იყოს მხოლოდ პროფესიონალი მსაჯი. ჩვენ გვინდა ნახევარ პროფესიონალი მსაჯებისთვის ჩავატაროთ ტრეინინგები, ჩავატაროთ მათთვის გარკვეული კომპეტენცია, მივცეთ მათ რომ მათ შეძლონ ჯერ ბავშვთა ლიგის თამაშები იმსაჯონ, მე თვითონაც გაიზარდონ კვალიფიკაცია მოვემატოთ და უკვე შემდეგ დიდი თამაშები იმსაჯონ. ეს არის ერთი სკოლა უნდა ჩამოყალიბდეს, ამ სკოლაში უნდა მივიღოთ ადამიანები, რომელიც სხვა პროფესიის არიან და ეს არის საერთაშორისო პრაქტიკაში, საუკეთესო პრაქტიკები გვაჩვენებს ამას, რომ ყველა ქვეყანაში, რომელსაც წარმატებულია კალათბურთი, მსაჯები არიან ნახევრად პროფესიონალები. იგივე მოდელი იყო ბექარი შენ ნანელა. კი, აქაც დაიწყო. ნანელა ამ რუბრიკის დასრულებისკენ მივდივარ და დღეს ისე გამოვიდა რომ მე ვიყავი ეს წამყვანებიდან დომინანტი. ბოლო მოკლე კითხვა მექნება დელეგატებს რომ მიმართოთ, რატო უნდა აგირჩიოთ თქვენ, რა არის ძირითადი თქვენი პლუსები სხვა კანდიდატთან ან კანდიდატებთან თუ ასეთი გამოჩნდნენ ჩვენ თვლით, რომ ჩვენი გუნდი არის ახალგაზრდა ადამიანები დაკომპლექტებული, პროგრესულად მოაზროვნე, რომელსაც რეალურად შეძლებს უნარი, რომ განახორციელოს ის პროგრამაში მოცემული ინიციატივები და სიახლეები, რაც ჩვენ წარუდგინეთ საკალათბურთო სამყაროს რამოდენიმე დღის წინ. შესაბამისად, ჩვენ გვჯერა, რომ საკალათბურთო სამყარო ენდობა ჩვენს ინიციატივებს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და შევახსენებ ტელემაყურებლებს, რომ 11 დეკემბერს გაიმართება კალათბურთის ფედერაციაში პრეზიდენტის არჩევნები. დღეისთვის კი სპორტული რუბრიკა სულ ეს იყო და ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით ისევ და განვცნობთ ასიახლეებს. მადლობა ზაზას და შოთოს საინტერესო რუბრიკისათვის. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და მასპინძლობთ ფარმაციის მაგისტრ ჰელმუტ კოვარიკს, რომლის სააფთიაქო ბიზნესიც ავსტრიაში 200 წელს ითვლის და საქართველოში პირველ ნაბიჯებს დგამს. თაობების წინ დაწყებული ბიზნესის ისტორია, რომელიც მედიკამენტებთან ერთად მსურველებს ახლა უკვე თბილისში ერთდროულად რამდენიმე სერვისს შესთავაზებს. ჰელმუტ კოვარიკი ფარმაციის მაგისტრით სტუმრობს საქმიანი დილის სტუდიაში. ვისაუბრებთ ჩვენ ქართულად, თუმცა თარგმანს გერმანულიდან უზრუნველყოფს გოგა ასკურავას გუნდი და მადლობა მათ ამისთვის კიდევ ერთხელ. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ საქმიანი დილის სტუდიაში. მინდა დავიწყოთ ისტორიით, რას უკავშირდება სააფთიაქო ბიზნესი, რომელიც უკვე 200 წელს ითვლის და როგორ დაიწყო ეს ავსტრიაში, თქვენი ოჯახის არის, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი. იგი თავიდან მოგესალმებით დილამ მშვიდობის საქართველოს ქალბატონებო და ბატონებო აპთიაქის სამწუხაროდ მემკვიდრეობით არ მიმიღია ეს შევისყიდე მიუხედავად იმისა რომ 250 წლის არის ჩემი შვილები არიან ასევე დასაქმებულები ასევე ჩემი ძმისშვილი შესაბამისად ეს უკვე საოჯახო ბიზნესად გადაიქცა აპთიაქი ასე ვთქვათ ჩვენი ძირითადი აპთიაქი არის ისტორიულად საკმაოდ საინტერესოა პირველ რიგში იმიტომ რომ ეს არის ორიგინალური კონსტრუქცია არის რომელიც 250 წლის არის შენობა თვითონ მეორეც ეს დროის განმავლობაში ჩვენ საკმაოდ ბევრი ცნობილი პიროვნება ყავდა კლიენტები მომხმარებლები თავიდან ასევე კაიზერის სახსაც აწოდებდით ჩვენს პროდუქტს სპეციალურ პრეპარატებს, ასევე მსახიობები, არტისტები, ხელოვნების წარმომადგენლები თუ ესაც ყავს. არ არის შეთავაზება მხოლოდ მედიკამენტების, საკმაოდ მრავალფეროვანი მიმართულება აქვს. საქართველოშიც გეგმავთ, რომ არაერთი მიმართულებით იყოს ამ შემთხვევაში ეს ბიზნესი განვითარებული. საერთოდ რატომ გადაწყვიტეთ თბილისში ბიზნესის დაწყება და რას შესთავაზებთ მომხმარებელს?
სხვადასხვა მიზეზები აქვს ამას. პირველ რიგში ის რომ საინტერესო ის არის რომ 6 წლის წინ ვიყავი პირველად და ქვეყანა თვითონ გავიცანი ძალიან ლამაზი ქვეყანა. ტურისტის ხარისხი ყოველთვის ლამაზ ხარებს ხედავ, საკმაოდ საინტერესო ქვეყანა. ერთის ხერხი ექსოტიკური არის, მეორე სულებით ევროპული არის, ეს არის სწორედ საინტერესო შერწყმა ნარევი. ძალიან ბევრი კონტაქტები მქონდა, ესე იგი ოპერებით ბავშვების მომღერლებთან, ასევე ჩემთან ოჯახში იყო და ულიდა ჩვენ ბავშვს, საინტერესო ადამიანი იყო და ასევე სწავლობდა მუშაობას საკმაოდ წარმატებულად სწავლობდა და მან დაბეჭდება მოახდინა ჩემზე რომ ადამიანი თან სწავლობს და მუშაობს. შესაბამისად იმის აფუძველს რომ ყოველთვის ყავდა კლიენტები რომელიც უკვე სამეცნიერო მკვლელობა გავლილი ჰქონდა, შესაბამისად პრობლემა ჰქონდა შესაბამისი მედიკამენტების მიღების. საინტერესო იქნებოდა საქართველოში მაგალითად შესაძლებლობა შეგვექონა რომ ასევე საერთაშორისო მედიკამენტებიც მიეღო და უშუალოდ ბატონ მაგისტრ მერაბთან ჩემმა ნაცნობურმა მათ ხელი შეუწყო ამას, ჩვენ ესე წერეს ვეძიებით, სადაც ჩვენთან ერთად შეიძლება როგორ შეერჩეთ ადგილი, სად იქნება განთავსებული ეს აფთიაქი და როდიდან დაიწყება უკვე აქტიური მუშაობა თუ დაიწყო უკვე? Ja, wir haben an sich schon die Apotheke eröffnet. Apotheke უკვე გავხსენით. Wollen an sich auch noch eine große Eröffnung machen. საკმაოდ დიდი, ესე ვთქვათ, საპატიო სტუმრებით ჰქონდა მოწვეული, ესეთი გახსნა იყო. არ ყოფილა ესეთი რა, მაგრამ სამაგერ გავხსენით რომ აფთიაქი და კიდევ უყურებთ რა დავაკეთოთ გასაკეთებელი. საკმაოდ კარგად მიდის შეჯერობით სხვადასხვა პროდუქტი გვაქვს შეთავაზებაში. ახალი პროდუქტები შეიძლება საქართველოს სარგიტარიშოება. დაგჭირდებათ თუ არა კადრების შერჩევისას, მათ შორის ავსტრიიდან, თქვათ რაიმე დამატებითი კონტაქტების დახმარება ან თქვათ კვალიფიკაციური კადრების მოსაძიებლად რა რესურსები დაგჭირდათ რომ გამოგეყენებინათ ან საქართველოში რამდენად დაგხვდათ შესაბამისი თქვათ კადრები? Naja, wir wären vornehmlich georgisches Personal. ალბათ ავიდან ქართულ პერსონალს ავიყვან, ჩვენ გვაქვს ესეთი გეგმა, რომ ეს პერსონალი, რომელიც ჩვენ ყავს დასაქმებული, დავიყვანოთ ავსტრიაში გარკვეული გადამზადების თვალსაზრისით და შემდეგ ვნახოთ თუ როგორ იქნება საქმე ავსტრიაში, როგორ წავა საქმე. როგორც წესი საკმარისი შესაძლებლობები გვაქვს ქართული პერსონალი რომ რამდენად იცნობთ ქართულ ბაზარს ფარმაცევტულ ნაწილში და შეძლებს თუ არა კონკურენცია ამ შემთხვევაში თქვენი აფთიაქი ქართულ ბაზარზე წარმოდგენილი ფარმაცევტული კომპანიებისა? Ja, das kann schon sein, dass es ein bisschen შეიძლება ისეც მოხდეს რომ არსებობს კონკურენცია, მაგრამ ჩვენ და სხვანაირ თვალსაზრისით უყურებთ ამას, ჩვენ გვინდა თავიდანვე დაუშვათ კვალიფიციურად ძალიან მაღალი დონის მედიკამენტების შევთამაზოთ, რომლებიც ევროკავშირიდან მოდის, შესაბამისად ხარისხის სერტიფიკატი აქვთ და გარდა ამისა ჩვენ გვინდა პროდუქტები კოსმეტიკური სფეროდან დაუშვათ ნაკვების პროდუქტები, რომელიც საქართველოში ჯერჯერობით არ არსებობს, არც არსებობდა და არც წარმომადგენლობები აქვს თავისი შესაბამისად ახალი პროდუქტი არის, აქედან დავიწყებთ ამის კონკურენცია შეიძლება იყოს დაუშვათ ნორმალური პრეპარატების თვალსაზრისით, მაგრამ Konkurrenzdenken entsteht, aber grundsätzlich fürchte ich da. ძირითადად ვფიქრობ რომ არ გვეშინია ასეთი ეს უპირატესობები არის თუ არა იმის წინაპირობა რომ ფასი იქნება შედარებით მაღალი იმ პროდუქტისა, რაც საქართველოში არის შემოთავაზებული. რა თქმა უნდა, განსხვავებული ფასის პროდუქტი გვაქვს, მაგრამ მაინც საშუალო სტატისტიკას რომ გავყვეთ. Naja,
უნდა ვთქვათ, რომ გარკვეულწილად მართალია, ჩვენ გარკვეულწილად მაღალი ფასები გვექნება, რადგანაც არ არის იშვიათი ისეთი იაფიანი წამლები საერთოდ არ გვაქვს ასორტიმენტში, რაც შეეხება კოსმეტიკას, რა თქმა უნდა, შეიძლება ოდნავ ძვირი იყოს ჩვეულებრივზე, მაგრამ სამაგეროდ სადღაც უმაღლესი ხარისხის. წარმატებას გისურვებთ. თუ რამე დამატებით თითქოს კითხვა გაქვთ, ნამდვილად საინტერესო იქნება, როგორ მიიღებს ბაზარი ამ ყველაფერს და დარწმუნებულია, რომ ბევრ სიახლეს კიდევ მოვისმენთ. მადლობა სტუმრობისათვის. ჰელმუტ კოვარიქს მასპინძლობდით ფარმაციის მაგისტრ საქმიანი დილის სტუდიაში. რას და ქართული ფარმაციის ბაზარს ჭირდება, რაც შეიძლება მეტი კონკურენცია და მოთამაშეები და რაც თავარიანა, საერთაშორისო მოთამაშეები თან ისეთი აღიარებული ბექგრაუნდით, როგორც ამ შემთხვევაში ადამ კოვარიქს აქვს, მარტივად თქვათ რა, რაც შესავალში თქვით, საუბარია 200 წლიანი ისტორიის მქონე კომპანიაზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ავსტრიული გამოცდილება ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ წაგვადგება. წარმატებები ამ ბიზნეს ჯგუფს, გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, გავაცილებთ სტუმარს და სულ მალე გიბრუნდებით აც უკვე ფორუმიდან პირდაპირ ჩართვებით, სპიკერებით და ცხადია ჩვენი რეპორტიორი თათია ჩაფიჩაძე ემზადება ჩართვებს. გაზაფხულზე ანაკლიასითი სპეციალური ეკონომიკური ზონის მმართველობასთან დაკავშირებით ტენდერი გამოცხადდება. ფორუმის პირველ დღეს გაკეთებული განცხადებების მიხედვით ანაკლიის პორტის მშენებლობის პარალელურად სპეციალური ეკონომიკური ზონისთვის თვენახევარში მთავრდება დეტალური შესწავლითი სამუშაოები, თუ რა ინდუსტრიები განთავსდება ამ ტერიტორიაზე. ბევრი სიახლე არის ფორუმის ფარგლებში ანაკლიასთან დაკავშირებით. ლევან ახვლედიანს ვთავთ საქმიანი დილის ეთერში ანაკლიის განვითარების კონსორციუმის დირექტორს. მოგესალმებით ბატონ ლევან. მადლობა იმისთვის, რომ ამ ფორუმის დატვირთული დღის წესრიგის პარალელურად გვაქვს შესაძლებლობა, რომ რამდენიმე კითხვაზე მივიღოთ თქვენგან პასუხი. სანამ გადავალ პრეზენტაციაზე და იმ თემაზე, რომელიც შესავალში ვახსენე, მინდა გუშინდელ ხელმოწერილ დოკუმენტთან დაკავშირებით კითხოთ, რას მოიცავს დერეფნის პორტებთან ურთიერთთანამშრომლობის შესახებ შეთანხმება, რომელიც გუშინ საღამოს გაფორმდა, რას ეხება და რა შესაძლებლობებს იძლევა. დიდი მადლობა. მივესალმები ტელემაყურებელს. გუშინდელი გაფორმებული ხელშეკრულებები, ეს ბაქოს პორტთან და კურიკის პორტთან გაფორმებული მემორანდუმები მოიცავს თანამშრომლობის პირველ ამბიჯებს, ასე ვთქვათ, რომ ასე ვთქვათ, შეიკრას სამუშაო ჯგუფები და დავიწყოთ ერთიან სტრატეგიაზე მუშაობა, იმიტომ რომ ჩვენ მომავალ 2 წლის მანძილზე სანამ მშენებლობა მიმდინარეობს ანაკლიის, გვინდა რომ ამ რეგიონალურ პორტებთან ჩამოვაყალიბოთ ჭიდრო თანამშრომლობა და ერთიანი სტრატეგია ჩამოვაყალიბოთ როგორც სატარიფო, ისე ზოგადი ტვირთებთან მიმართებაში, ტვირთნაკადებთან მიმართებაში და შევთავაზოთ მე უკვე ასე ვთქვათ გადამზიდავებს ტრეიდერებს ეს ერთიანი სტრატეგია. აი ამასთან დაკავშირებით იყო ეს მემორანდუმების პირველი საფუძველი ჩაეყარა. დაგეგმილი არის ასევე რუმინეთთან დაკავშირებითაც კონსტანცას ნავსადგურთან გაფორმება ხელშეკრულების. აი ამ ტიპის წინასწარი ხელშეკრულებები თქვენ ჯამში დღეს რისი თქმის შესაძლებლობას გაძლევთ? დაახლოებით რა სქემით გეგმავთ, რომ ამ პორტის მუშაობა პრინციპში ამდენი წლით ადრე ასეთ დონეზე, ასეთი ხელშეკრულებების არსებობა რისი თქმის შესაძლებლობას გაძლევთ, ან რისი დაგეგმვის შესაძლებლობას გაძლევთ უახლოეს პერიოდში? კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, კონსტანცას პორტი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კვანძია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენს მერე ევროპასთან დამაკავშირებელი ზუსტად კონსტანცა ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე, მათი გეოგრაფიული განლაგების გამო და მათი სიდიდის გამო, ამიტომ კი ზუსტად ვაპირებთ კონსტანცას პორტის ხელმძღვანელი ასევე არის ჩამოსული საქართველოში და ჩვენ უახლოეს მომავალში ვაპირებთ უკვე მათთან თანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმებას. ეს კიდევ ერთხელ საშუალებას გვაძლევს, რომ ამ ძალიან დიდ მოთამაშეებთან უკვე დღესვე დავიწყოთ. იმიტომ ეს ხანძლივი პროცესი ეს არ არის ძალიან ისე ვთქვათ მარტივი პროცესი, იმიტომ რომ სახელმწიფო ორგანიზაციები არის და შესაბამისად მათ ასე ვთქვათ სტრატეგიაში ცვლილებების, ანუ ანაკლიის გათვალისწინებას და ასე ვთქვათ ამ ახალი პორტის დამატებას გარკვეული სამუშაო პროცესი ჭირდება და მათთან ასე ვთქვათ თანამშრომლობა და ურთიერთობის დამყარება ჭირდება. ამიტომ ვიწყებთ, ვფიქრობ, იქით ნაადრევი არ არის
ეს ეხა არის გასაკეთებელი და შემდეგი 2 წლის მანძილზე სანამ მშენებლობა მიმდინარეობს, ეს ურთიერთობები, ეს სტრატეგია აუცილებლად ჩამოყალიბებელია. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ, ანუ ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში, მე ვთვლი რომ მნიშვნელოვანია და ეს სხვათა შორის არაერთმა სპიკერმაც აღნიშნა თბილისის Belt and Road-ის ფორუმზე და ვიცი რომ თქვენთვის ეს თემა საკმაოდ მნიშვნელოვანია. რამდენად სინქრონში იქნება სატარიფო პოლიტიკა? მე ამ შემთხვევაში კონკრეტულად ანაკლის პროექტზე არ გეუბნებით, თუმცა მთელი ის მომიჯნავე ინფრასტრუქტურა, რაც თუნდაც იგივე რკინიგზას უკავშირდება, რაც უკავშირდება ტარიფებს და სინქრონში ყოფნა სხვადასხვა ქვეყნებისა. რამდენად მნიშვნელოვანია ეს თემა და გასათვალისწინებელია და როგორ მუშაობს ანაკლის განვითარების კონსორციუმი ამ მიმართულებით, იგივე თქვა სახელმწიფო კომპანია საქართველოს რკინიგზასთან და სხვა ქვეყნების რკინიგზებთან. კი, ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ აღნიშნეთ, ეს არის რა თქმა უნდა ერთობლივი ძალებით. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი რა არის, რომ დღეს უკვე ისეთი მომენტუმი არის რეგიონში, რომ ანუ ნავთობის ფასის ვარდნა გამოიწვია გარკვეული პრიორიტეტების გადანაწილება და სხვა შორის ყველა დიდი მოთამაშე ამ ჩვენ ასე ვთქვათ გამავალ კორიდორში მიხვდა, რომ მათ დივერსიფიცირება ჭირდებათ და ეს ძალიან კარგი მომენტუმია ეხლა და მე ვფიქრობ, რომ ყველას ინტერესებში არის უკვე რომ ტრანზიტი არის მათთვის ძალიან დიდი შემოსავლის წყარო და ადრე თუ იყო ეს დანაწევრებული და ეს ასევე რკინიგზის უფრო ყოფილმა დირექტორმა ბატონმა მამუკა ბახტაძემ გუშინ აღნიშნა, ანუ უპრეცედენტო თანამშრომლობის, ასე ვთქვათ, პრეცედენტი შეიქმნა უკვე აი ბოლო 2-3 წლის მანძილზე და ჩვენ რა თქმა უნდა ამას ვიყენებთ, ასევე ვაპირებთ თანამშრომლობის ხელშეკრულებების ხელმოწერას სხვა რკინიგზებთან, საქართველოს რკინიგზასთან რა თქმა უნდა ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს და საბოლოო შედეგი და მიზანი არის ის, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენი სამხრეთ კავკასიის კორიდორის ყველა მოთამაშემ ჩამოვყალიბდეთ სხვადასხვა ტვირთებზე, სხვადასხვა სატარიფო პოლიტიკა, რომელიც იქნება მიმზიდველი გადამზიდავი კომპანიებისთვის და ტვირთის მფლობელებისთვის, რომ ისარგებლონ ამ კორიდორით, რაც შეიძლება მეტჯერ და შესაბამისად მოვიზიდოთ გაცილებით მეტი ტვირთები ვიდრეა დღეს. ბატონ ლევან, რამდენად გამოირიცხება, იმიტომ რომ არაერთხელ მომისმენია თქვენს ინტერვიუებში ანაკლის კონსორციუმის სხვადასხვა დამფუძნებლების ნარატივიც პრინციპში ამას კი არ მოასწავებს, არამედ დეკლარირებს, რამდენად იქნება ეს გარემო როგორ გადმოგცეთ. ანუ ის იქნება კონკურენციისგან დაცლილი თუ თქვენ მაინც ხედავთ იქ გარკვეულ კონკურენტულ მომენტებს, იმიტომ რომ აქ თუ არ იქნა ერთგვარად ერთიანი მიდგომა, როგორც რეგიონალურ, ასევე საქართველოს ჭრილში, შესაძლოა მაინც გარკვეული პრობლემები შეიქმნას. ისედაც პრობლემატურია დღეს მსოფლიოში ტვირთების თემა. ანუ ჩემი კითხვა მდგომარეობს, ეს ხედვა ერთიანი, საიმისოთ რომ იყოს სატარიფო პოლიტიკა, ინფრასტრუქტურული შესაბამისი განვითარება და ბევრი სხვა დეტალი, რაც ამ მეგაპროექტს ახლავს. რამდენად სინქრონშია ერთმანეთში? ეხა იდეალურ სინქრონში რა თქმა უნდა არ არის, მაგრამ ზუსტად მაგისთვის მუშაობთ და მე ვფიქრობ, რომ პირველი ნაბიჯები არის ინფრასტრუქტურა რა თქმა უნდა და ეს არის ეფექტური თანამედროვე ინფრასტრუქტურა გვჭირდება. საქართველოს ჩვენ ვართ დღეს ესე ვთქვათ ყველაზე სუსტი რგოლი ამ კორიდორში, მე ესე ჩავთვლიდი, იმიტომ რომ არ გაგვაჩნია ვრცხოვანი პორტი, ამიტომ ვრცხოვანი პორტის აშენების შემდეგ და რკინიგზის მოდერნიზაციის შემდეგ და ასევე ავტობანის მშენებლობის დასრულების შემდეგ საქართველოს კონკურენტუნარიანობა გაიზრდება და ავტომატურად გახდება მიმზიდველი სხვადასხვა ტვირთებისთვის. შესაბამისად, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიძახი, ყველას ინტერესებში შედის, როგორც აზერბაიჯანის, ისევე საქართველოს ინტერესში შედის ის, რომ რაც შეიძლება მეტი სატრანზიტო ტვირთი გავატაროთ. კონკურენცია არის, მაგას არავინ არ უარყოფს, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ ამ კონკურენციის, ამ საკონკურენტული გარემოს ფარგლებში, როცა შევქმნით ამ ახალ თანამედროვე ინფრასტრუქტურას, ჩვენ დავიკავებთ გარკვეულ ბაზრის გარკვეულ წილს. ერთადერთი პრობლემაა შემთხვევაში ღრმაწყლოვანი პორტის აარსებობა, ტარიფებზე კი ნაწილობრივ გაკეთდა აქცენტი, რომ ეს მოხდება სინქრონიზაცია, მაგრამ დღეს არსებული მონაცემებიდან გამომდინარე, თქვენ გექნებათ ეს ინფორმაცია დამუშავებული. ტარიფები ხომ არ ქმნის ასევე დღეს არსებულ რეალობაში ამ კონკურენციაში საქართველოს პოზიციის სისუსტეს. კიდევ ერთხელ
დღეს რა თქმა უნდა ძალიან ძვირი კორიდორია და თანამედროვე ინფრასტრუქტურა ზუსტად მაგას უზრუნველყოფს, რომ შემცირდეს ხარჯები და შემცირდეს ტარიფები გადაზიდვის ამ კორიდორზე. ეს არის მთავარი ამოცანა ამ შემთხვევაში და ყმაწოვანი პორტის არის მე ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ამ ასე ვთქვათ ჯაჭვში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ დიდი გემების მიღება ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ქმნის მასშტაბს და მასშტაბი ქმნის ეკონომიას. ახლა რკინიგზას და გზას ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია გამტანუნარიანობის კუთხით, მაგრამ მე ვთვლი რომ როგორც სატარიფო და უბრალოდ კონკურენციის კუთხით და ასე ვთქვათ ეფექტურობის კუთხით ყმაწოვანი სპორტის მნიშვნელობა ძალიან მაღალია. მინდა გადავიდეთ თავისუფალ ეკონომიკურ ზონასთან დაკავშირებით გაკეთებულ პრინციპში ანონსზე, რომელიც როგორც გუშინ აღინიშნა, თქვენ ნახევარში უნდა დასრულდეს წინასწარ მოსამზადებელი სამუშაოები. ამ ეტაპზე რამე ხომ არ გაქვთ უკვე დამუშავებული ინფორმაცია ისეთი, რაც შეგვიძლია რომ საჯაროდ ვთქვათ, აი მაგალითად რა მიმართულებით იქნება ეს თავისუფალ ეკონომიკური ზონა, რა სფეროებისთვის იქნება უფრო საინტერესო, თქვენ ვისთვის გინდათ რომ იყოს მიმზიდველი და ვის შესთავაზებთ მისით სარგებლობას? სწორედ აღნიშნეთ, ჩვენ დაახლოებით 2-3 თვეში გვექნება უკვე პირველადი კონცეპტუალური გენგეგმა, რომელიც და ასევე პირველადი პროფილი თავისუფალი და სპეციალური ეკონომიკური ზონის, რაც საშუალებას მოგცემს, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას და პრესასაც და რაც შეეხება ჩვენი ჯერჯერობით ასე ვთქვათ დღევანდელი გათვლებით, გვინდა რომ იყოს ვაშინებთ ქალაქს, ესე მწვანე და smart ქალაქს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გვინდა რომ თანამედროვე ინფრასტრუქტურა შევქმნათ, ისეთი ადგილი შეიქმნას, სადაც ადამიანის ანუ მარტო ჩამოსვლა და ერთი დღით და ორი დღით არ, არამედ დასახლების საშუალება ექნება ყველა ინფრასტრუქტურით და ეს არის ჩვენი საბოლოო მიზანი. იმისათვის რომ უზრუნველყოთ ესეთი ინფრასტრუქტურა და ესეთი ქალაქი, ჩვენ აქცენტი რა თქმა უნდა საწყისად გვაქვს, რომ იქნება ეს ძალიან მსუბუქი მრეწველობის ესე ვთქვათ, ღირებულების დამატების პროცესების მქონე ინდუსტრიები, რომ არ იქნება ესე ვთქვათ მძიმე მრეწველობა, რაც ბინძურ ასე ვთქვათ საქმესთან არის დაკავშირებული, გვინდა რომ ის იყოს მწვანე თანამედროვე ქალაქი რა. ამიტომ პირველად რა თქმა უნდა პირველ ეტაპზე იქნება სასაწყობე მეურნეობები, იქნება ასე თუ ლოგისტიკური საქმიანობა, მაგრამ საბოლოო ეტაპობრივად განვითარდება ეს ქალაქი აი ესეთ თანამედროვე მწვანე ქალაქად, რომელშიც იქნება ასე თუ მსუბუქი მრეწველობის ძალიან დიდი ნაწილი, ფინანსური ცენტრი, საგანმანათლებლო ცენტრი და ასე შემდეგ. მართველის შესარჩევად გამოცხადებული ტენდერისათვის ფიქრობთ, რომ მხოლოდ საქართველოში მოიძიოთ ეს მართველი თუ საერთაშორისო ტენდერის გამოცხადებას აპირებთ? არა, ოპერატორს თუ გულისხმობთ თავისუფალი ინდუსტრიული და სპეციალური ეკონომიკური ზონისთვის, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ჩვენ გვინდა რომ მაგალითები ავიღოთ როგორც აზიის ძალიან წარმატებული მაგალითებიდან და იქ ყოფი ოპერატორებისგან, ისე ამერიკაშიც, ამერიკის კონტინენტებზეც არის ასეთი მოთამაშეები, რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა რომ მოვიწვიოთ ესე ვთქვათ უკვე წარმატებული მაგალითის მქონე ოპერატორები და ესეთი ინდუსტრიული ზონები, რომ მათგან ვისწავლოთ და ავიღოთ მაგალითი და მათ ასე ვთქვათ დავიხმაროთ მათი გამოცდილება, რომ შევქმნათ ეს ინფრასტრუქტურა. თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებზე მინდა გკითხოთ, თავისუფალ ინდუსტრიული ზონების მუშაობა რო შეფასდა საქართველოში ბოლო წლებში, აშკარაა რომ პოტენციალის მეოთხედიც არ არის ამ მიმართულებით ათვისებული, მეოთხედზე და მესამედზეა საუბარი. რა გაძლევთ იმის იმედს, რომ ანაკლიაში თავისუფალ ინდუსტრიული ზონები სხვანაირად ემუშავებს? რამოდენიმე ფაქტორი არის მაგისი. ეს პირველ რიგში არის რომ თავისუფალ ქალაქებს და სპეციალურ ეკონომიკურ ზონებს აუცილებლად ჭირდებათ გამართული ინფრასტრუქტურა, ეს ერთი, რაც რითიც ანაკლია იქნება ამის უზრუნველყოფა, უზრუნველყოფი ფაქტორი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ინდუსტრიულ ზონაში, ესე თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში და ინვესტიციის განხორციელება, სწორი ინვესტიციის განხორციელება და სწორი ინფრასტრუქტურის შექმნა, იმიტომ რომ ეს არის როგორ აგესნათ სხვა არასწორია, რაც საქართველოში ინდუსტრიული ზონები არასწორად.
ну მე არ მინდა პარალელების გავლება და სად არის სწორი, მე გეტყვით რა არის სწორი და რას ოპირებთ ჩვენ. ლაპარაკი არის რომ შეიქმნას აბსოლუტურად დასრულებული ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურული პოდიუმი, რომელზეც მოვიწვევთ მე უკვე კომპანიებს და კლიენტებს, რომ ისინი მოვიდნენ თავის საწარმოები და გადმოიტანონ აქ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როგორც კი შენ თხოვ იმ კლიენტს დამატებითი ინვესტიციის გაკეთებას ინფრასტრუქტურაში, ეს უკვე მათთვის აღარ არის მიმზიდველი. ანუ ინფრასტრუქტურა და ეს პოდიუმი, როგორც ეს იწოდებული, უნდა იყოს აბსოლუტურად გამართულად დახვედრებული. ეს ერთი და მესამე რაც მნიშვნელოვანი არის, ეს არის რომ მხოლოდ ეხა 2 წელიწად ნახევარიც არ გასულა მე მგონი, რაც საქართველოს მოაწერა ევროპასთან სავაჭრო ხელშეკრულებას, თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულებას ხელი. ეს არის გადამწყვეტი, ასე ვთქვათ, ფაქტორი ამ წარმატება, ამ ასეთი ზონების წარმატებისთვის. ამიტომ კიდევ ერთხელ აი ეს სამი ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ვთვლით, რომ ეს იქნება, ასე ვთქვათ, განსხვავება ანაკლიის და სხვა ზონებს შორის და ასევე ეს ფაქტორები უზრუნველყოფს წარმატებას. ერთი კითხვაც ტვირთ ბრუნვაზე არ შემიძლია რომ არ დაგესვათ, ანუ რამდენ ხანში იმედოვნებთ რომ ანაკლიის სპორტი ტვირთ ბრუნვის სრულ პოტენციალს რაც დაგეგმილია აითვისებს, ანუ საშუალოვადიან პერსპექტივაში თუ იკვეთება ამის ნიშნები თქვენი შეფასებით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ თურქეთ-საქართველოს სარკინიგზო პროექტის ამოქმედებით დათვალეს რომ 2,5 მილიონი 3 მილიონი ტონამდე ტვირთი დააკლდება საქართველოს ნავსადგურებს და აი მოკლე და საშუალოვადიან პერსპექტივაში ამის ფონზე ანაკლიის სპორტის დატვირთვის შესაძლებლობა რამდენად მისაღწევად გეჩვენებათ? ჩვენ მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად სხვა ნიშას ვიკავებთ, ვიდრე სარკინიგზო ყარსი ახალქალაქის პროექტი. მე რა თქმა უნდა კიდე ისიც აღსანიშნავი არის, რომ საახმელეთო გადაზიდვა გაცილებით უფრო ძვირია ვიდრე საზღვაო და ჩვენ ვთვლით, რომ თუნდაც ის მცირე მონაკვეთი, რომელიც შავ ზღვაზე არის გადასატვირთი, ეს უპირატესობას გვაძლევს ჩვენ, მაგრამ პირადად შეეხება ტვირთბრუნვას ჩვენ გვაქვს ძალიან დეტალური კვლევები ჩატარებული, დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ ჩატარებული, არაერთის, ასევე ჩვენი ოპერატორი კომპანია, რომელიც არის SSA Marine, ამერიკული კომპანია, მათაც დაადასტურეს ეს პროგნოზები და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ თუ ახალ ინფრასტრუქტურას შევქმნით, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა დამატებითი ტვირთების მოზიდვის ამ კორიდორში. რახან კვლევები ახსენეთ აქვე შეგეკითხებით, სამიზნე ნიშნულები რა არის და რა ვადებში რომ ვიცოდეთ წინასწარ და რომ მაგასაც მოგახსენებთ, ეს არის ლაპარაკი არის, რომ კიდევ ერთხელ დამატებითი ტვირთები მოვიზიდოთ ცენტრალური აზიიდან და რაც მთავარია, ასევე აბრეშუმის გზა, რასაც ეთმობა ეს ფორუმი, წარმოადგენს ძალიან დიდ პოტენციალს. რამოდენიმე ხნის წინ დავუბრუნდით ჩინეთიდან და არის უკვე ლაპარაკი კონკრეტულად ტვირთბრუნვაზე, ეს არის ჩინეთს აქვს ამბიცია, რომ დაახლოებით 2 მილიონი კონტეინერი TEU გადაზიდოს აბრეშუმის სხვადასხვა კორიდორების მეშვეობით. ეს უზარმაზარი განაცხადი არის, ჩვენ ვთვლით, რომ სამომავლოდ დაახლოებით 5-7 წელიწადში ასეთი ტვირთბრუნვის თუნდაც ნახევარი ან 30-40%-იც რომ საქართველოს კორიდორზე წამოვიდეს, ეს საგრძნობი ეფექტი ექნება და ამისთვის უნდა ვიყოთ მზად. ამისთვის ეყრება საფუძველი ამ ინფრასტრუქტურის პროექტებს და რაც შეეხება დროებში, ჩვენ 2020 წელს გავეშვებით და 2020 წლის დაახლოებით 3-4 წლიანი, ესე ვთქვათ, გერწოდებული ramp up პერიოდი გვაქვს, ანუ ბიზნესის სრულყოფილ დონეზე მიღწევის პერიოდი. და აი ამ 4 წელიწადში სამიზნე ნიშნული რამდენი მილიონი ტონა დაახლოებით რიცხვი რო გითხრათ ეთერის ბოლოს. მოდით რადგან პირველი ფაზა ძირითადად კონტეინერებს ეთმობა, მე უფრო კონტეინერებში გეტყვით, ჩვენ მიზანი გვაქვს, რომ დაახლოებით 2025 წელს გადავზიდოთ ანაკლიის პორტში დაახლოებით 500-დან 600,000 კონტეინერამდე. მადლობა. ლევან ახვლედიანს მადლობა, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის დირექტორი იყო საქმიანი დილის დღევანდელი ეთერის ბოლოს სტუმარი, საკმაოდ საინტერესო ინფორმაციებით, მათ წარმატებებს უსურვებ. დარწმუნებული ვარ კიდევ ბევრ საინტერესო შეხვედრას MOU იქნება თუ სხვა ტიპის ლეგალური დოკუმენტები მოეწერება ხელი, რადგან ეს პროექტი, ასე ვთქვათ, ესეთი მთავარი არის ამ ფორუმისა. 30-მდე შეხვედრა ჰქონდა ანაკლიის კონსორციუმს სამ შემთხვევაში დაგეგმილი ამ ფორუმის ფარგლებში წინასწარ რაც იყო გაწერილი. დღეს ქალების ნარატივი კი
კიდევ ერთ გარე ლოკაციაზე ინაცვლებს, საკმაოდ საინტერესო ექსპერიმენტებს აქვს ადგილი კვანცალაღიძის თავს და ისევე როგორც მესვეურები, ასე ვთქვათ, ამ გადაცემისა მე მას წარმატებებს უსურვებს რამდენიმე წუთში კვანცა ძალიან საინტერესო გადაცემას შემოგთავაზებთ. ჩვენ ხვალ დილის 8 საათამდე, 8:05 წუთი დააგდება ზუსტად საქმის კურსის დილის გამოშვების შემდეგ შემოვალთ ეთერში და გემშვიდობები წარმატებული და შემოსავლიანი დღე.